დაიწყე, მიდი შენ გიხდება რა. გავმარჯოს, გავიდა ერთი კვირა ძვებოდა მეგობრებო. ლაილა ისე თქვენთან ერთად არის და თქვენ მადლობა რომ ჩვენთან ერთად ახართ. ბილი ბერკის ირლანდიურ პაპში კოსტავა 77. 77. აი კი არ დაგასწრეს სახვარი. ეს არის ტრადიცია. 77-ში ვიმყოფებით და სხვათა შორის იმის გარდა რომ ჩვენი სიტას მინდოდა ლადოსთან საუბარი, მე პირადად ძალიან, იმიტომ რომ ჩვენ 35 წლიანი ნაცნობობა გვაკავშირა და სულ მეტრაკებთ ხოლმე რომ ყველას იცნობოდა, ვიღ რა გავაკეთო. ამას აღდათ ვიცნობ. ხო და ლადო ნასუშვილი მოიწვიეთ დღეს ჩვენთან სტუმრად. ემოციური კომენტატორი. მოგესალმებით. ლადო, ჯერ მადლობა. ვიცი რომ ბევრ რაღაცებს საკეთებ, იქ კენა ახლოვდება, ეგ ამბები ისენი და ძალიან აი ხა მე ორმაგ მადლობას გეტყვი, რაღაცა მოაქვს ჩემთვის მეგობრებო. ეხლა მოდიან! მოდი სპურმარილი მადლობა. შენთვის არა კიდე გოჩლაგი ჩემთვის არა, იმას უშნიაკი აქვს. არ მაქვს უშნიაკი, უბრალოდ ვიკითხე. აჰა, ნო და წყლიზალა მოგწეს გვერდმა. იცოცხლეს, ატამ. ატმის კამპოტი ხარ. ლადო, თო, განვაგზავთ, მოიტანე. ხო, აი, მადლობა კიდევ ერთხელ მეგობრებო, მოსვლისთვის მოიცანე და მადლობა მოწვევით. ხო, არა, ეგ ხა ჩვენ განგვინდოდა და სხვათა შორის ბევრი ადამიანი წერდა რომ ლადო ნაცუშვილი მოიყვანე ძმაო. დიდი მადლობა აი იმ ხალხსაც. აბა, ისა წერნი. YouTube-ზე ჩვენ ვიცი, ხუმრობ. არა, ვიცი რომ და. არა, ხუმრობ გაანები. იმ წავლებს აღარ სოდი ლილით რო დაგიგე. ჩავჭერი ახლა უბრალოდ მინდოდა რომ ხერხულად ეგძრო თავით თორე. რა წავლებს? ლილი გურაჯუნე რო წანა ყოფილი. აი საერთოდ როგორი ჩვენ, აი პირ გასწრობის დღიდან რომ მე ეს რაც გავიცანი მე ვსვავდა რა. გაიცანი ნახავს ვიღაცას და ეტყვის რომ დილით გამომყავს საღამოს ვაბრუნებ. ნუ აი დღეს ეთყობა არ დალია, იცოდა რომ მე მოვდიო და ფორმაში რო ყოფილი. არც ეგ არის მანაცია. ლადო, მოკლედ. ძალიან დასამახსოვრებელი არის ძმაო. შენ წაყვანილი UFC ქართველები განსაკუთრებით რა. ეხლა ჩვენ ვისმოთ მართლა ძალიან ბევრი წელი ერთმანეთს. მაშინ სხვა საქმე არ ქონდა, კალათბურთს თამაშობდი და ვსწავლობდით, მეტი არაფერი და გავიდა აგერ რამდენი წელი და ეს UFC-ს ამბები მოვიყევი. სიყვარული საიდან აი როგორ დაიწყე, როგორ დაგებადა ის და რო დაჯექი და გეუბნები 100 და შენ გესმის ბე და წყალი შესხმები და დავიდა. ლადოს YouTube არხი უნდა გამოიწეროთ აუცილებლად ჩვენც რა თქმა უნდა და ლადოს YouTube არხი და ამოგინათებთ, გაჩვენებთ, არა ვარ ცუდი ხალხი ჩვენ, მიდი. MMA როგორ იყო იცი? მე საერთოდ იცი, შენ მაგბონჩი ხარ, რაღაცა სპორტიდან საკუთრებ რო გიყვარს, შენ სტილობ რო რაღაც გააკეთო რა. რაღაც ასაკში რო შევედი, ხედავ ისე ვეღარ თამაშობ. როგორ იყო ეს ფეხბურთზე გეტყვი რა. შორიდან დავიწყეს. ფეხბურთზე ისე იყო, რომ ჩვენ კალათბურთის უფრო ქონდა შეხება, ფეხბურთსაც თამაშობდი და ბევრსთან და თან ფეხბურთელებთან თამაშობდი და კარგად გამომდიოდა რა და ერთხელ უკვე ამასობაში ხო ვერდებით, ამასობაში ასაკში ვარ და უკვე კაი პერსონაჟი ხო არ იყავ იქ. ეგეც სხვათა შორის. კალათბურთში იყო რომ მოგეწებებოდა, ჯერ იქაც ისეთი ხალხი მყავს, გათიშული რომ ხა ეხავს, მე რეგეტყვი ცალკე. თქვა კაცო გასედი, ბაგაბებიან. აი ის ხალხი და ეწყინება. სახელი ისე მოიცადე შენ. არა, რაღაცა ინტერესია. ყובה. ხო, მკითხე და არა, ხო და მოკლედ, აი ერთი უკვე რომელენის ვიყავი, უკვე რამდენი 37 წლის ვარ უკვე და ერთ-ერთ ტურნირზე კიდე დამიძახეს მე მეძახდნენ ხოლმე. მადლობთ. კარგია. ვიდი გავუშვი. დაბარია ეს, მოდი ბილი ბერკ, ირლანდიური პაბი. გასინჯე, გამოიწვიეთ დიმა მაგ ფუნდამენტი ჩაყარა და მიდი კარგად ჩაუშვი, კარგად. დიმა მაგ წააგო თავანი. თუ რამე პაუზა იქნება, გენდობება, გასწრა შეახსენს არა. მიდი კარგად. ხო და აჩე, ბიჭო, შენ ბიჭო, იქ თამაშობდნენ, ხა ვიცოდი რომ იქ თამაშობდნენ პროფესიონალებიც, მაგრამ ხა ვითამაშია პროფესიონალები არაუშავს. ო დიდი ხანი ეგეთ ტურნირზე არ მეთამაშე და რომ დავიწყეთ თამაში და ბიჭო, ვეღარ დავდება. თან 17-18 ბიჭები, გონები უმაღლეს ლიგაში რო თამაშობ. შეხარ 37-ის. მე ვარ 37-ის. რასად როდის ვეტერანი და მოგმედი ფეხბურთელები, თბილისის დინამო და რაღაცები და ბიჭო კედელებზე დაგბოდნენ რა და ვეღარ ყვები რა ამას სინვილში რა. მაგათ არ უნდა ეთამაშო. ეხლა თან კაი ხანი ეგეთებთან არის, ცოტა ისეთებთან თამაშობდი, არა პროფესიონალი. იქ აქ ეხლა ბიჭო, ბუთი ვერ შევეხე ბუთს. გამიტყდა და ცოტა ხანი შევეშვი საერთოდ ფეხბურთს და ეგეთ იმებს. მეთქი ახლა ფეხბურთში ბრაზილიის ის ხო არ ხარ ხო? არა ხო? რატო კი ეცი შენი და ბიჭო კაცი რაღაცა სხვება და რეებით არა მორჩა უკვე სხვა რამეს იწყებდა და რა მორჩა ეხა ვიწყებ. ეხო და მაგიტომ
უცებ რა პასი მოგეცი ნახე რა უტანელია და UFC ხო ვაფშე ბრაზილიაშია დაბადებული არა UFC არა MMA ბოდიში იდეა და მეთქი იქიდან გამომდინარე არა იქიდან მაგამდე რომ თვითონ იტყოდა ფერი არ მიდიოდა კაცი სხვა მე მინდოდა წაიღო მაგრამ მივალთ მანდ კაცი ეგ საიტოს თემაა ეგ ზოგადად ბრაზილიელები სხვადასხვა უმეტესობა ბრაზილიელი მებრძოლები პარალელურად ფეხბურთსაც თამაშობდნენ და რაღაცა თამაშობს ფეხბურთს. მაგას არა, თან როგორ თამაშობდნენ, იცი როგორ გუნდში და რაღაც ფეხბურთელობას რო აპირე, მაგალითად ჟოზე ალდო ფეხბურთელი იყო რა, ახლა ლეგენდარული იყო. ხო და სხვათა შორის პირიქითაც არის ფეხბურთელები ძალიან ხარ ამას დიდად არ აბაზრებენ იმ არაფიშირება ფეხბურთელი რო ხარ ის აღარ არის სატრაბახო რო MMA ხო ნეიმარმა დაიწყოს იმაღაზე ფეხბურთელები ჩხუბობენ. ძალიან ბევრი ჯიუ-ჯიტსუს და იმის მისდევდნენ ეგენიც. ეს ხდება ხოლმე, ანუ ვიდეოები არ შემხვედრია ეგეთი რამე. არა, არ აბაზრებენო კაცმა. აუ, რა გინდა მითხარი? YouTube-ზე დაწერე კარლოს პრატესი, როგორც იწერება მეგონი ისია და ფეხბურთი შეუგო. რას ბრაზილიის ფანი. აი, გუშინწინ, წყალებში გუშინწინ 2 კვირის წინ ტიპი გათიშა ყოფილი ჩემპიონი, ეს კარლოს პრატესია. ამას წინათ შემხვდა ვიდეო ფეხბურთს რო თამაშობს. რონალდინიოა ტიპი რა, გეოდრებს. ბრაზილიაში ვინც არის ნამყოფი, მე სამწუხაროდ არ ვარ, მაგრამ აი პარკი შუქრიშანზე რო გაჩერდები, ტიპი მოდის ნაჭრის ბურთით გავწკავ ისერზე გაიჩე ბავშვები რა თან ფანჯარას რეცხავენ ბრაზილიაში ანუ ყველა ფეხბურთს თამაშობს სიგარებია და ერთ-ერთი გზაა გამოსვლისა მაკედან თუ არ გამოვიდათ მე მედიან MMA-ში მეორე ის ადრიანო ხომ მაგრა იჭუბებდა მასიდან გამო ადრიანო მაგრა ჩხუბობდა შენ არა და ხი ინტერში რო თამაშობდა ადრიანო დაბლ ის რო დაარტყა ტირს მე ეგეთი დარტყა არ მინდა ხო ეგ ვიცი ეკა ვიღაცა მოიზდებს უწყავს ვიღაც იტალიელი წველი რა რაღაცა და არში აი ხო იცი ხა სიმულაცია ამას არ უყურდა მიდის მაინც და ბოლომდე რომ ამის მოუტრიალდა რა და ის რაღაცათან აზარში რაღაცა უთხრა და აი ეს თან ეს ხო მაღალი იყო მადიანო ის ცოტა დაბალი იყო და ეხი დატყვა არ მინდა ხარ ორი წელი აი ეს და ეგრევე კონდა გავლილი რაღაცა და ლადო და თვითონ UFC როდიდან შემოვიდა შენ გონებაში ხო და მაგას ყვებოდი აი სხვათვის თქვენ იმას რო უყურებდით შენზე ბრაზდებოდი სულ რა რატო აბულინგებს ამ კაცს აი მიხდი ხა ჩემი ძმა ხარ მაბათია რა მაგრამ აი სიმართლე ითქვა რა ბოლო იცი აი არა ისე ეკრანიდან ძალიან ცუდად ჩანს ეკრანიდან ძალიან ცუდად უყურე მე ასერჩის ამ კაცს მე აგინდა იცი რა არის ეხლა პირველად შევატყვეთ ჩვენი გადაცემები რომ მოიხსენე მიკროფონი დავაენახე პირველი გადაცემიდან დღემდე მე მაქვს 10 წუთი ნათქვამი ამ ეთერში ხო და მაგას ვამბობ რომ იქ ეთერში რაღაცა მეთქი რატო ჩაგრავს ამ კაცს მიზნით ხო დაცნი ხო და პირველად შევაწყვეტი და ეს ეს იმენა აი როგორ გამიხარ აი ძალიან მეწყინა არ მოიძგეს როგორ გამიხარ აი ხა შეგირიგებ დღეს 1 საათი ამდენ ხანი ვარ მე ამდენ ხანს გინდა შეგირიგებ შემოგირიგებ გახლადო რა აქტულია კონტროლი მიდი შენ მოვიდა მომიკითხა ფეხი როგორ აგაქო ყველას რო კიდია აი მე ბავშვობა რა არის მაინც ახსოვს და ნერვიულობ შენ ფეხზე ეგრე კი არ არის იმას რომ მაგრა კიდია განვაგრძოთ ლადო ხო და ეხლა მოკლედ რაღაცა რო დავწმუნდი რომ ფეხბურთისთვის და იმისთვის დავბერდით ხო დავიწყე ახალი გართობის სახეობები რა ხო და იმაზე ევროსპორტზე გადიოდა სუმო თუ გახსოვს რა სუმოს აჩვენებდნენ ცოტა დაგვიანებით 2 თვის და თუ თენახები მაგრამ აჩვენებდნენ და სუმო აღმოაჩინე რომ ერთი ქართველია რა კოკაიო ქართველია დავიწყე გულშემატკივრობა მაგ კოკაის ხადრით დავიწყე ყველა სუმოდ მე ამ ყურებაში შევატყვეო სულ როგორი ამია იცი თუ შეისწავლე ის სადღაც შეხვდა ეს ხომ რომ იაპონელებმა თავისი მარგალიტი შეფუთეს დამალეს მავაშიში და ცხიბოვან ფენაშიო რა რეალურად მაგარ რაღაცებს აკეთებენ ძალიან მაგარი ის არის ფილოსოფიად მე კიდე მე მაგალითად დანახი მაგ ასაშიორი ვიყო ლეგენდარული იოკოძუდა ტიპმა რა გააკეთა იცი აი ხო აფხელა არის ჯერ რო შეხედავ რამდენი აკეთებს თუ დაკვირები ხარ ცალფეხზე რო დგება და მეორე ფეხს რო ზემოთ კი ზევით რო წევენ აი ესე 180 გრადუსი მაგას აკეთებ თან დამდგარი ერთ ფეხზე და ამან ერთხელ რა გააკეთა იცი ერთ-ერთ ზოლაში ტიპმა რაღაც მოიქნია რა გადააგდო რა თან თვითონ კი არ გადახდა გადააგდეს ტიპი და ჰაერში ტიპმა აი სალტო გააკეთა ხელი დაკრა იმას დოქიოს ეს იატრია და ფეხებზე დახტა
200 კილოიანი ტიპი და ანტონის ტიპი. თან თვითონ კი არ გადახტა ხო შენ რო გადახტე მაინც ბალანსი იმაშორე გადაგაგდეს და ჰაერში რამდენს მოა. არა ასმართავენ სხეულს. სუმო სასწაულები ამბავია ვასო. ხო ამას ხო უყურებდი და მაშინ ახლა YouTube-დან ამე არ იყო და ტორენტებიდან ქაჩავდი რა და ხა ტორენტში როგორ უნდა ჩაწერო ხო სუმო რაღაცა და ერთი ოჯერ რო ჩავწერე სუმოს უკვე დავექსპე დავამუღამე ილეთები რაღაცა თქი მაგარი რაღაც ნუ კარგია და დავწერე სუმოს წერ და ვქაჩაო რა და ერთი ოჯერ სუმო ჩავწერე და გადმოვქაჩებდი რაღაც ჩხუბობენ ტიპები რა ანუ როგორ იყო იცი ზოგჯერ ყოფილი სუმოისტები და რაღაცეებიც გადიოდნენ მაგ ჩხუბში და მაგიტო რამდენჯერმე ეგეთი ჩამომწერა და ბიჭო რომ დავაკვირდი ყველაზე მეტად მომეწონა რა ერთი ნოგეირა შეიძლება არის შეიძლება იცი ძალიან ცნობილი ბრაზილიელი ხო ჩვენს ჯიუ-ჯიტსუს ის იყო და ბიჭო თავისე ბევრად დიდებს რაღაცებს სკვანჩავს ფეხებით, რა სამკუთხედი გაუკეთა, მაგრამ პირველად დააძინა ტიპი რა. თან ის იყო, აი, ბევრად ძლიერი, ამაზე ძლიერი ვიზუალურად რა. და თავის მებრძოლი იყო ვიღაცა კი არა. ხო და მე რომ დავაკვირდი, აი, ჯიუ-ჯიტსუ მომეწონა ეს მაგრად. ეხა ჯიუ-ჯიტსუ პრინციპში გრეისისგან მოდის, ისიც კი მქონდა ნანახი, მაგრამ გრეისის დროს, აი, თუ გახსოვთ, ჯერ ხარისხის ისეთი არ იყო გადაღების და მე კიდე ეს კიმანო რო ეცვა ვერ ხედავდი რა რას აკეთებდა და მე თუ ვერ ხედავ ეგრე სპორტში იმიტომ არა უღმავდები მე თუ ვერ ხედავ რა კი გამივხვდი რომ რაღაცა მაგარი გააკეთა გაფსკვანჭა ტიპი დანებდა მაგრამ რა გააკეთა რო ვერ დავიდახე ვერ ვიკაიფე რა აქ იმის გარეშე რო არის ჩანს ყველაფერი და ხო რა მოძრაობას აკეთებს რა ილე მე ბიჭო ვეძებე ჯიუ-ჯიტსუ აქ მეთქი ფეხბურთსა და მოდი ამას მოვკიდებ ხელს და ჯიუ-ჯიტსუ არ იყო სხვათა შორის მე რო 2009-ის მერე აღარ მიჭიდავია 2010-ში გაიხსნა ჯიუ-ჯიტსუს პირველი ისა რა რა გიქნია ხო და დავიწყე მაგას გეუბნები ხრიდოზე შევედი და მთელი ამბები და შენ ამოგიგო ეს არიცოდი არა იმიტომ რომ მე და შენ გვაერთიანება ფეხბურთზე კალბურთზე მაგრამ ფეხბურთზე კალბურთზე შევედი როგორ თქო რომ ეს ისე რო არ მიჭიდავი იმას დავიწყო რა იასიკო რა იმასიტო სავითარ არ ვიცი ახლა არის გიორგი მაისტრაშვილი რა მეცახელი რა ქონდა ვინაა ბიჭო რა სახელი გვარი თქვი გიორგი წიწრიაშვილი ხო არ ვიცი მან იყო ერთ-ერთ დამფუძნებელი არა ბევრი ის იყო ხრიდოლის და ხო და არაფერი ოღონდ იქ როგორი ხრიდოლი ხო ჩხუბიც არის მე ძირთად ეს მევასებოდა რა გაჭერა გადასვლა გაჭერა აფსკანჭა ფეხზე ისე რა სტივენსკელი არა ის აიკიდო ეს ეს არის შენი ხო თან ისე რა ის მაშინ მაინც არის და სხვათა შორის შემიძლია დავიტრაბა ხო რომ პირველივე სპარინგზე ტიპი დავიჭირი აი იმ სამკუთხედში რომ მომეწონა მეთქი ფეხებით რო იმაში გავ რა ეს რა დღეში ყოფილი ხო მე სხვათა შორის ის ვინც იყო ტრენერი ახალი რომ მოდიოდნენ ბიჭები გრეპლინგი არის ეგ რა სწავლა თუ უნდა და მე მომეთი მიდიქით ჩაუტარეო და ვერთობოდი რა მაგრა გაგისწორდებოდა მაგის გამეორება რაც ნახე იქ და რომელია მე მაგის მერე გავხდი ფანატი და მე დავიწყე ყურება ამეების ეს არის საბარო მიჭიდავეთო რა წელი თქვი ბიჭო ხო ანუ მეც რო დავიწყე ჭიდაობა და რაღაცა იყო 2007 მე მგონი 7 ჩემ ბავშვობაში იცი რომელ არხზე მახსოვს მე მგონი იბერია იყო ეს ხო მან და ჩვენ ეს პირველად აი მან იყო UFC-ის პირველი ონდის ხო იცი რა იყო მაგარი რაღაცა UFC ხო ეხა არის MMA-ის ხო ყველაზე ნუ როგორც კაბუჩენდია ეგრე არის MMA-ის UFC არის ეგრე ხო და მაშინ პირველად რო გამოჩნდა სულ სხვა რამისთვის შეიქმნა UFC და ჯერტი არ შეიქმნა იქ ცალკე სპორტის სახეობა თუ გახსოვს იქ გამოდიოდნენ ეცეწერა უკან პლაკატი მოქონდა კარატე მეორე მოდიოდა კრივი მესამე ჯიუ-ჯიტსუ ანუ ეს გააკეთეს შოუ სხვადასხვა იმის დისციპლინის მიმდევრ ხო იქ სუმოისტის გამოდიოდა ანუ რომელი სპორტის რომელი ბრძოლის რომელი სახეობაა უკეთესი რაღაც ეგეთი ანუ კონკურენცია დაპირტვა სხვა ქონდა რა იქ იყო შოუ გააკეთეს ფული ეჯერა რა თუ რაღაც მე გაამართლა მე მეორე მესამე წავიდა და ეხა არის რა ვიცი საერთოდ ისე მაგარს გეტყვი მაგის სიამლეში პატარა აფიორა გააკეთა მან მოკლედ ეგ ვინც გააკეთეს ორგანიზატორები იყვნენ ბრაზილიური ჯიუ-ჯიტსუს ტიპები რა. ხო და რეალურად ეგ გააკეთეს, იმიტომ რომ ხალხისთვის გაეცნოთ ამერიკელებისთვის, ხო მაშინ ამერიკაში გაეცნოთ ბრაზილიური ჯიუ-ჯიტსუ, რომელიც საერთოდ არავინ არ მეც არ ვიცოდი მანამ ბრაზილიური ჯიუ-ჯიტსუ. ეს არის 90-იანების ბოლო. პირველი იყო 80 არ მახსოვს წელი არ მინდა შევწდე რა. ხო, ნუ დასაწყისი. ეგ მიზანი ამის იყო რომ სხვადასხვა სპორტის სახეობები შევაჯიბრო სპორტის რა ბრძოლის სხვადასხვა ბრძოლების სხვადასხვა სახეობები შევაჯიბრო და დავამტკიცოთ რომ ჯიუ-ჯიტსუ არის ყველაზე მაგარი. ხო, ნუ ეგ თემა ხო ისტორიულად მოდის აი გემი ძიუდო ფილმი რო არის იქ ხო კარატეს და ძიუდოს შორის სწავლები. ნუ აქ იმიტომ კინო კი არ გადა აქ შეჯიბრი გადა სადაც მართლა უნდა მოეგო ჯიუ-ჯიტსუს. თან როგორც ეგ გრეისებმა გააკეთეს რა მაგ ოჯახმა. ერთ-ერთი ორგანიზატორი ეგ იყო რა იდეის ავტორი.
ხო და იქ უნდა გამოსულიყო ერთი იყო ჰიქსონ გრეისი, რომელიც მაშინ ჯერ MMA ოფიციალურად ესე არ იყო, მაგრამ იყო უკვე ბოიბის პროვინცია და ორგანიზაცია. ბრაზილიაში სხვა შორის 50-იანი წლებიდან მე-20 საუკუნის ფაქტიურად ოფიციალური იყო რა MMA, ფაქტიურად. და ტიპები კუდებოდნენ, მე მაქვს და ნახე. არა, სერიოზული ისინი მე გეტყვი მაგალითად. აი ის გრეისების ის ხო გახსოვს? აი თუ გახსოვს გრეისები ხო წყრივად ხო გამოდიოდნენ და ერთი ბაბუა რა მოყვება, ბაბუა. ეგ ბაბუა არის ძალიან ჰელიო გრეისი, არის ძალიან ცნობილი ტიპი რაპონჩი. 50-იან წლებში წელი ზუსტად არ მახსოვს, ეგ შეეჯიბრა ჩვეულებრივ ოფიციალურ შეჯიბრში ბრძოლაში შეეჯიბრა იაპონელ ჯუდოკას, კიმურა იყო გვარად ეს ჯუდოკა. და კიმურა ილეთი, მან მისაყვარელი ილეთი იყო, არის კიმურა. მოჩვენ ხელი? კი, მაჯას რო იმას უშევ. ჩემ მაჯას მაინც ნუ გააკეთე. არა, ხო, კარგი. აი მასაფსაკიცია, სპორტსპეტობაზე. ესე მოწყდეს. ტრავმი და ხო. მოკლედ აი ესე იჭერ ეს ქვემოდან და ესე რომ ტრიალ. ხო. და ეს აკეთებდა მაგას და იმიტომ ქვია კიმურა. ხო და ამ კიმურას რო შეხვდა ეს მაშინ თან როგორ იყო ძი დრო ტაიმი და რაუნდი კი არ იყო. ხო. სანამ ვინმე ანადანებდება, ანა გაითიშება. და ნახევარი საათი სიკვდილამდე მიყავდა რა ფაქტია ნახევარი საათი ეხლა ხო ახ ბავშვობაში მე თქო გიჩხუბიათ ხო ხდი წამებში იღლები რა წარმოიდგინე იმის ეშინოდა ხო და ტიპი ნახევარი საათი გაუჩერებლად ჩხუბობდნენ ტიპები წარმოიდგინე და ასაბარაგო თან ამდენ რა ხდება ამ ჰელიო გრეისის იმ კიმურამ გაუკეთა ეგ კიმურა ო რა მუტანი ტიპი არ დანებდა ოღონდ ხელი ამოუვარდა მარხვა რა და არ დანებდა ტიპი რა აი ეს აი ბებერი მოხუცი კაცი რა ეს გააშვებინებ ვერაფერი ანუ გული ტიპები ხო და საჭმა გააჩერა რომ ის თქო პრეტენზიაც ქონდა რატო გამიჩერეო ბრძოლაო რა თან ხა რა თავი ეს გრეისი იყო 60 კილო ის კიმურა 100 კილომდე აო ეს ძიმე რატო აი პირველი რა რომ ნახე ხა ფილმებში ვიცოდით რომ დადგმული იყო რაღაცები ეგ რომ ნახე რეალურად აი იბერიაზე გადიოდა თქო ტიპი ცუდად გახდა ხალხი შემოვარდა თუ ექიმები მაგის მე შენ რაიც იქნება დადგმული იყოს არა ბიჭო აშკარად ბახაბუხი მიდიოდა აბა შენ თუ იცი პირველი ყე ჩემი ყურადღება რა მიიყრო მაგ იმაში ჭუბებში ვიტყოდი ეხა აბა თქვი შოუს დაწყება რა მიიყრო რატო და გოგოები რო დადიოდნენ ტიტული ნომრები რა ეხო კლიპშიც გამოქონდათ გოგოებს მაგრამ პირველი მაგას თუ სულ ერთია ყველანაირს უკვე არა ჩვეულებრივ იქიდან ხო მაგრამ კლიპს არ აჩვენებდნენ მაშინ და იბერიას კასიუს კლეის დროს იყო შეჩემა იგი ყოველთვის იყო ლამის მაინც კასიუს უბრალოდ მერე ვიზუალი უმჯობესდებოდა მაშინ ისეთი იყო ვინც მივიდოდა იხვეწებოდა გემოვნება და აი წეგარო თიბა ამბობდა ხო იცი ერთ შენ ამბობდი რომ ერთმანეთს ეჩხუბებიანო ისო სხვადასხვა ეგ ხო ჩვენ ბავშვობაშიც იყო ჩემში იყო კარატისტი მოერევა თუ ბოქსიორი და რა ყველაზე მაგარი იმიტოა გენიალური ვინც ეგ მოიფიქრა ეგ არის რომ ინტერესია ყველა მე თუმეტეს მამაკაცებს ბავშვობაში ეხა მარტო ჩვენ კი არა დარწმუნებთ თენსოფლიოში ტრადიციული კითხვა მოკრივე თუ მოჭიდავე სიტყვაზე არა ეგ კარატისტი და იქ როგორც მარადონა და პელეს ატარებენ ისე იქნება ეგ ყოველ ამათ ფაქტიურად აი ეს ყველას რა საინტერესოა ის რა აი MMA-ში რა არის თავ რომელი დომინანტი რა შეიძლება ეხლა რო გადავხედოთ მერაბას რო გადავხედოთ ილიას ვერ მიხვდები რომელი ყველაფერია რა ეგრეც არის ეხლა აი განსხვავება იმიტოა სხვაჯერ ხშირად ვამბობ და ჩემი მაყურებელი თუ უყურებს და მეთანხმება რომ ძალიან სწრაფად ვითარდება. ნუ აი ეს გასაგებია რომ ახალგაზრდა სპორტია და ფეგმულის ალბათ თავიდან ვორმაკაცმა იცოდა და რაღაც დონეზე რომ მივა, ანუ პიკზე მერე ნელ-ნელა ხდება განვითარება. ხო ეგრეა. აი ეს იქიდან 20 წლის წინ ფაქტიურად MMA-ის სახით 20-25 წლის წინ შეიქმნა რა წარმოიდგინეთ სპორტად. და ამიტომ სწრაფი თავიდან აი მოდა რომ შემოიტანა გრეისებმა სუჯიცერები იგებდნენ რა. ხო, ჯიუჯიტსუს ტიპი. არა მოაუღეს მე ეგენა. მე სხვადასხვა მაგ დროს ფიქრობდი მეც ხო ძალიან ისეთი სიღრმისეულად უყურებდი და ფიქრობდი რომ ერთი ამათ ერთი კავკასიელი მოჭიდავე და მე ქართველებზე ვფიქრობდი რომ რაღაც ქართველებს აქ ნიჭი ეგრე მაშინვე ვფიქრობდი რომ ქართველებს ამის ნიჭი გენში გვაქვს აქ მაგრები ვიყოთ უბრალოდ ძალიან არაპოპულარულია რო უყურებდით იმიტომ არის შენ რომ მაგას ჩართული ვიყავ იმიტომ რომ ცხრენოდა ბიჭო ვისაც ახლობდეს მაგას რო უნდა ხო გავიგე რომ ახლა მაგას ყინდა ვიღაცას გაუზიარო რა უყავი მაგარი გოლი გაიგო ის ერთი ოჯე რო უთხარი ხო და აღარ ყვებოდი და შენც მაგით ვარიცო ლადო კავკასიელებზე რო თან ჩვენ ტემპერამენტი და გამომდინარე არა იმიტომ ჭიდაობის და აი ფიზიკური უნარების და რო უყურებდი ხა მე წარმომედგინა რომ ეს რომ მოვიგო ვიღაცა მე ხა რაღაც სისუსტები აქვს გაიგე და ჩემი კარი ხო და ეხა მე რო წამოვიდა იმ ხაბიბის მამას სკოლისგან და რო შემოვიდნენ კავკასიელები მე აღმოჩნდა რომ ჯიუჯიტსუ დიდი ფერა არის რა
თან ჯიშერები მაგრა იჩაგრებოდნენ, რატო? ჯიუჯიტსუს ტიპები მაგალითად ტექდაუნ დიფენსი არ ქონდათ როგორც წესი. რა, იმიტომ რომ პირიქით არეშინოდა, წამაქციეთ, ეგოდან დაგიჭერდა. და კარგი მოჭიდავე, როცა აქცენტა, აბამიდი ამიდი ვერაფერ დააქცევინე ხა თავის. და ან ზემოთ რო არის, მიდი ქებოდა დაიჭირე, ეგრე ვინ ბიჭო ამის დამწერი. აი ამ ყველაფერს გაგრძელება არ არის, ფესვები არ არის, აი ადრე ძველი მეფში რო წაგვიკითხავს ისტორიებში, აი კულაგლდანელი რო იყო და ვიღაცები მე-19-18 საუკუნეში აქ მიდიოდა მაგარი მუშტიკრივები თბილისში. ხო, ნუ ეგეც ხო არის მაგის ფესვები. ეგ არა მარტო მაგის ფესვებია, საერთოდ საბრძოლო სახეობებში ქართველებს იმიტომ გვაქვს წარმატება, რომ ეგ ყველაფერი კულაგლდანელიო. ვაჟაბშალოგი არა ის იყო სხვათა შორის ეს ბევრმა არ იცის რა ერქვა იმას არ მახსოვს მე-19 საუკუნეში ჯერ კიდევ თბილისში იყო გავრცელებული ესეთი თამაში აი წარმოიდგინე ჯგუფები ერთი ჯგუფი და ერთი უბანი და მეორე უბანი ომობდნენ რა რითი ჩვეულებრივად ოღონდ იარაღით არა ხელი ან როგორ იყო აი ორ დროს შობანას ამბავში რომ იმის დროშა რომ იმისი რაღაცა ხა წესები ეგ დეტალურად არ ვიცი მაგრამ იმისი შტაბი რაღაცა უნდა დაგეკავებინა და ჩვეულებრივად ომი იყო რა არა ეგ იყო უბრალოდ მე თვითონ რუსებმა მე-19 საუკუნეში რუსები სხვავდით ოკუპირება ვაჟამ რო გადრიშა მე ხო და იმან მეფის ნაცვალმა აკრძალა იმიტომ რომ ესენი საშიშხავი იყო ესენი ესე თან იქ მიდიოდა თუ მარტო ჩხუბი კი არა და ბუშტიკები ტაქტიკური ჩანაფიქრები სულჩვენება შენის უნდა გაიტყუო ყურადღება ის შტაბი ან ხო ხდები უბრალოდ შეაგროვე ხუთი კაცი მე შეაგროვე ესენი მეფის ნაცვალი დაფიქრდა და ბიჭო ესენი რაღაცა ზა საშიშები ხდებიან და აკრძალა იქ თან ხო მაგრამ მაგას რატო აკეთებდი მოთხოვნილება ქონდათ რაღაცა რომ მაგას ვამბობ ენერგიასაც ეხლა მოვალ გაფიქრე შეიძლება ვინმეს გონია რომ ჩვენ ძალიან ვაჩმახებთ რომ ქართველები ბრძოლა და რაღაც მაგრამ რეალურად რა იყო საქართველოს ისტორია და აი თაობა საშუალო რამხელაა თაობა 60 წელი იყო მოდი აქ შენ აი თაობას ვერ გადაწევი ეს წლები როა იყო ხო აი ესე რომ გადაწიო რომ ერთ ომში მაინც არ იყოს თაობა მოხვედრილი ხდები აი ვერ იყო თაობას რა ეგრე არის კი ეხა რაღაცა მაგაზე გამახსნა მე რო არ დამოვისდეს აი ბოლო მაგალითი ავიღოთ ამ ქართული ხასიათის რომელზეც საუბრობ ჩვენ რა რომელიც თუ აი მაგას ამ მაგისგან მიდიოარ ზუსტად ეს ბრაზილიელი ოქროკაცი ზის წყნარად ეს ვიღაც სირი მართლა სირია ეს რა ბოდიში გაწმენდე და მარტო ეს ბრაზილიელი კი არის იქ იყო ერთი 3-4 ბრაზილიელი ბრაზილიელი ამისიანები არ იღებენ და ილია თოფური აი ესე უსმენს უყურებს და ტიპს ამოას ხაიღა დედაზე უთხარ რაღაცა იმაზე და ეგ იყო სულთა ამა გაუქარა ბოთლი რეჯგო და მთელი ბრაზილია რა ზუსტად ის აი რა ხა გაუხარა არა მანდ ეგრე არის რომ ესე რო ვიგდე აი ესე ჯერ როგორ იყო თუ გახსოვს ხო ბოთო და დაცვამ გამოართვა რა და მე ხო დააჯდა თითქოს დაწნარდა და ის რო კიდე აჩმახებს და ეს თუ დააკვირდი რომ ეძებს რა კამრები ეთო და კამარი დაენანა რა გავარყაო აი ესე ისროლა ბიჭო აი ესე ხო შიკ შუბში არ გააკ არა ეგ ხასიათია რა და აი ეგ კარგად სწორად თქვა რა ეხლა შევაქოთ ეს კაციც მადლობა რა თქვა აქვს გამონაკლისები აქვს ეგ იყო მართლა სუფთა ბიჭები ვლაპარაკობთ გემიმისას და ეს იყო სუფთა ქართული ხასიათის გამოვლინება რა იქ მართლა იყვნენ ბრაზილიელები რაღაცები ამის რაღაცები არა მოუღია ეს ტიპი აი რეალურად ამას დაახლოებული ვინ არის ვაფშე ის ისა კინძი ხო ის კინძი მაგაზე მე მართლა კინძი მე საერთოდ ძალიან ისე უყურებ მაგას მე კითხვა თუ იქნება ავსი რატო მე თუ ეგ არ არის კარგი ტენდენცია რასაც ეგ აკეთებს გასაგებია რატო აკეთებს მაგრამ აჩარი მოიწა. კაცო და გადასვლა გამოდის სხვა თემაზე, მაგრამ ხო, მაგრამ არ უგზავნენ ისინი. ეხლა რო არის WWE ვითომ რო ჩხუბობენ, ხო იცი? თავის დროზე მაგის წინამორბედი რაც იყო, მართლა ჩხუბი იყო, ხდები? კეჩი კი. იქ ვიდეო და მართლა წესები იყო, იქ სილაც დატყა შეიძლება მუშტარა და მართლა საინტერესო, მართლა ხა როგორია, ორი მუტრუკი რო ეკუბა, საინტერესო. მე ერთი ორი ეგეთი სირი გამოიცა, რომელიც შოუ რაღაცა და რაღაც მეტიკული გააკეთა და მე ყველამ და ბიჭო, ძალიან მოწონს ბევრს რომ ამას აკეთებს და სულ ამას ვიძახე რომ აი ეს თუ ასე თქვა წახალის და ეგეთი რაღაცები ნუ გასაგებია ერთ-ორ წელიწადში არა მაგრამ ერთი 30-50 წელიწადში ესეც იქნება დადგმული რაღაცა და მე არ მინდა არა რა თქმა უნდა გენო რო წააგო ის ტიპი მან წავიდა კი არა ხელი მოაწერა უკვე UFC-ში მოაწერა ხელი ხო ეხა ან MMA-ში უკვე ქონდა დებიუტი 3 ბრძოლა მოიგო 3 თუ 2 და უკვე UFC-ში მოაწერა ხელი და UFC-ში იქნება ლადო მაგრამ გისწორდება ხო რეპორტაჟები ძალიან кайფია რა მაგის წაყვანა რო შემიხედავს და ვერ აკონტროლებ თავს ძალიან ის არა უნდა კითხოს ეგეთი აიხარი არა რო შედიხარ უკვე აი ბოლო კომბინაციაში რო შედი ხარ კომენტატორები აი ეგეთი უნდა აბა დიმა რა არის
ეხლა კომენტატორები ვართ და ალბათ დამეთანხმებით რა, მანდ ვერ მოიტყუები რა. რა მოხდა? რაღაც გესწრება და ვაყირებდი. ილიას ტოპურიოდან ნაკლებად კი არ ვიცი. არ მიდეს პროსტა არაფერი, თორე გაუხეთ კოდიცა. არა, მოიცა მაგას არ მოგე. აი. მიხარი ხარ, უკვე ჩემ ხარ. მოგითხარ შემოგირიგებ მე. მე კარგ თემაზე საუბრობდი რა, ემოციები და ხოდა კადრი იქნება. ვერ გულწრფე. ლუკა. იქ ვიღაცები გამოხდებიან, დაწერენ, თამაშო, მაგრამ გასაგებია რომ რაღაცა ცენზურა არის და რაღაცა ისეც არ იტყვი როგორც ცალკე რო უყუროთ. მაგრამ ემოცია და ისა უნდა გადასცე რა რაღაც. მე ვფიქრობ რომ არ უნდა შენ ხარ სრულიად ბუნებრივი, მე ხო გიცნობ ვიცი რა, ეხა სრულიად ბუნებრივი ხარ და მაგრამ მე პირდაპირ გეუბნები, მე ხა შენ არ ხარ ბუნებრივი, არ იყავი ბუნებრივი? აბა გვარები ხელოვნურად გეშლებოდა თუ რა? აბა სპეციალურად ვაკეთებ შეჯერმა. არის ფირო სპეციალურად ვაკეთებ. და უყურე თვითონ ხო გაიწარე. მომენტე, ეხა ბეჭო თქვი. ის მომენტები თვითონ მე მაგალითად უყურებ ჩვენებს ძირთად რა ეს ხა გეჯ მეჯეგენს მაგასაც მე ვნახულობ რა და მე ძირითადად ჩვენებს რა. მაგაზე ვარ გადართული. აი იმიტომ რომ ეს ქართული ისე ვიმეორებ რა. უპასუხე და მე არ არის პრობლემა. აი იღე თუ ვინა გასა. უცხო ბოდიში ერთი. მოიცე ერთი დი შენ არ უპასუხო. ერთი წამით ეხლა მაინც გავიგებინ. ალო? გადაწყვეტი საკუთარი. ხო მართლა. თუმცა დაშტვარ. ვიდა თუ რაღაცა კაი რა არის საუბრობელია. ჩაწერი დროს მირეკავ კიდევ გული გამესდა სმაილაზე რომ დამირეკე მაშინ. ახერა და კარგი დარეკე შენ სადმე. სამისთვის ცოტა შეიძლება გამიჭიდეს. არც ეხლა რაღაც ერთ ადგილას ეს ჩვენი ახალი რუბრიკაა, ტელეფონის არის 1 წუთი. სააკაძის 76 ნომერი კარგი. კაი, ნათი ჩაწერაზე ლაივში ვარ გადაცემა. კაი, ცოტა გვიან რო გადავიღოთ ან სხვაგან რო გადავიღოთ არ მოსულა? ნათია. ბატონო კურიერი დახდებათ გარეთ. კი ბატონო, მაშინ რაღაცას მოვახერხეთ. საკრეტო აპარატი? ო, მაგას რაღაც მოვახერხეთ. არ დაგწყვეტს. ყველაფერს მოვახერხეთ, გასულ. კაი, კარგი. მოდი რა, ლადო. კარმინდა ხო, რას ვამბობდი? ჩვენ შეპირდით დილა შენ ხარ სიყვარული დავსვათ რა. შეიძლება ხარ გააჩნია ყველა კითხვას რა. ხინკალ პერიციანი. აულა გაიკვარი. არო ხინკალ. მაგაზე მიჭრე, მაგ სხვათა შორის. არა, კითხვა უნდა დაგიცი. ვიცი, მე მაგ ხინკალ პერიციაზე არაფერი უჩვეულო არ არის. არა, ეგ არ ვიცი, მაგრამ მე თვითონ YouTube-ზე, სადაც შენ YouTube-ზე მაგ სამი სხვადასხვანაირი ფორმატი რა. ერთი ჩვეულებრივია, წინაკვირას რო იყო იმის განხილვა და რა მოდის მის განხილვა, პროგნოზები და რამე. კიდე მაქვს ესეთი რუბრიკა მეცაც გეტყვი და ეს ეხება მარტო კონკრეტულ ივენტს არა, ტიპები მეკითხები, ეკითხებს მისვავენ. და მე ამ კითხვას ვიწევი და შემდეგ ვიდეოში პასუხობ. და ერთი აი ახლა დავიწყე ბასრი აზრი. ეს ცოტა ისეთი თემა თუ წამოვიდა კითხვა ან თემა, როდესაც ცოტა დიდი ხანი უნდა საუბარი და საერთო ვიდეოში პირდი, ცალკე ვიდეო რო ჭირდება ესე. ხო და იქ კითხები რომ მოდის, იქ ეგეთი სახელებია, ისეთები მინახე, ენას ვიტეხავ ხო. არა, სახელები კარგი. ხინკალა არის ჩვენი ძმა არის. ხინკალ პერიციანი დიმა? აქამდე არ შევხვე პერიციანი. პერიციანი. გამოიგენოდა რა. იტალიურ ყაიდა. გამოიგენოდა რა. მე რა ძალიან დიდ პატივს ძალიან მიყვარს, მაგრამ ამ ჭეკლაზის პორნო ვარსკვლავებთან რო პოზიორობს ვიდეოში და ის 200-ს რო დაიტრე და რო დაარგე. ის რა? დამართავრებინ ეს მეთქი მორჩა. აუ, ეხლა გაილახ რა ხან უთხრალადობ რო. სულ და ვარჯიში დაიკიდა ტრილოგია რუსმა არ მოიგოსო. ვიდეოს იღებ და სკროლით მოდიო და ვიღაცა ტრანსთან ერთად და დაიმტრაო. ეგ დაიმტრა არ მინახე რომ ალბათ სავარძელი თამაშა. არა, ცუდად მოყვა, ყველერები მოყვა ცუდათო. როგორ მოვერიდა თქმა. ჯერ სკროლი რა თუნდა არის ვახინჯი ვიღაც კაცი სადღაიპო და ვიხედოს და ტრილოგია უნდა მოიგოს. თან სავარძელით რომ ეს კითხვა არ არის, просто მოიგითხე. სავარძელი მოგვს დამაგრებული. დიდი ხო რაღაცა ჯიმკენის ფილმის ის არის რა არა, ეპიზოდი. მერაბა უნიკალური ტიპია, მაგას მე ცალკე. ჯუდოკიც ეს ხშირად წეს ჩვენ. გამარჯობა დიმა ნოდარიკო. მე სიყვარული. ნოდარიკო ხარტმა. ეხა მაგის გამო კითხვა ლადო გითხარი შენი და ბიჭო ერთი წამი რა უზდელობაა მართლა რა არის თო. აი ეგრე რო გაინასე. არც ამას არასთი არც მე შეჭემა რა ეს ერთი კვირა რა საკეთებდი. ეხლა მე ჩაუხთო მაგ. ეხლა იმასავით არ მიპასუხო ისო. ეს როლი. ეს როლი არ გაუ. პირველივე გადაცემა. ლადო მე წავიყვანე, თქვენ დაწყეთ მე წავიყვანა. შევიდა ფეხში, რამე. წამში დამთავრდება, ვერ წაიღო. გითხარი შენი ტოპ 10 ყველა დროის UFC მებრძოლიო. ტოპ 10 ეხა ჩამოთვალო. შორ წავიყვანს რა.
ნუ ჩამოვყრი მივაყრი რა ვინც მაქსიმუმია და ხა დალაგებაში და იმაში არის საკა თორე ხა მართლა დიდი აი ისე მიაყარე დალაგება არის ყველაზე მეტად მე მიყვარს ჯორსენტიერი მეორე ჩემი აზრით არის ანდერსონ სილვა არის აქვე ჯონ ჯონსი რა თქმა უნდა შეიძლება ეს სამი შეიძლება მაგრამ ნუ ეს სამი ფიქრობ რომ ყველაზე გაუთები არიან კიდე დემეტრიუს ჯონსონი ჟოზე ალდო ჰაბიბი ბატონ ჩარლზ ოლივეირას აი მე მაინც ოლივეირა რა გიხა რატო მე ვთვლი რომ ყველა დროის ტოპ 10-ში შეყვანის ღირსი არის ეგ კაცი რა შემდეგი რამდენი 6 იყო 7 ვიღაც მე არ ვაკონორ გამომჭი კონორს არის ძახითო კონორი ტოპ 10-ში შეიძლება არ ვასწრებს მე კონორმა დამაწყებინა მაგის ხურება შენ კი არა მოხილი ძალიან ბევრია არა 80% აი როგორ არის კონორზე ხა გეტყვი და მიხვდები ზუსტად მაგალითს მოგიყვან მე სპორტზე და ზუსტად მიხვდები რას გულისხმობ ამერიკიდან ყავს ჩამოსული ყავს ნათესავები 2006 წელია სოფლიო ჩემპიონატია აჰა ის არის რა მსოფლიოა ზიდანი რო მატერაცი გაიგდო ხო და ნუ ზიდანზე ვეუბნები რა ამერიკას ჩემ ნათესავს სიძეს ჩემს რომ ეს არის მეთქი პროფესორი ეს არის ძალიან ეხა ვინც არის ეს არის სასწაული მეთქი რა ვეუბნები რა და პროფესორი და რაღაცა და ნუ მისმენს უყურებ და მოწონს კი ბატონო და ისეთივე იმა მოიცა როგორ მკითხა ბექჰემამდე ბევრი უკლეაო აი დედას ინგლისელი ხო არა ეს ამერიკელი მაგრამ რა პოპულარი მოდი ამერიკელი ხო ფეხბურთის არიციან ჩვენი ფეხბურთი და ის ჰოლივუდი მაშინ არიცოდი 2000 წელს არიცოდი და ეს ტიპი ეხა იმის ქმარი რაღაც ბექემ კინო გადაიღეს ითამაშე ბექემი პეპეტის ბრატი და გონიათ რომ ეს ბექემი იმდენი ისყავს გამომწერი თუ და დავარდა ხო ფორმერი იქ თან ინგლისურ ენებში რომ ის ეგონა ხა იმას კი არა რამე საყვედურს კი არ უნდა ხა როცა არ უყურებ ეგრე ზუსტად იგივეა კონორზე თორე კონორზე ძლიერი მებრძოლი ძალიან ბევრი იყო რა ეხა 10 შეიძლება იყოს ეხა არ მინდა დიდი შეიძლება 10 იყო იცი რის გამო შევიყვანდი მე როგორც დილეტანტი მაგამ ბავში რა ნახე შევიყვანდი როგორც ტიპი რომელმაც ისეთი პოპულარიზაცია გაუკეთა ეგრეც არის მაგას და ყველა აღიარებს ახლა როგორი პოპულარულიც არის ძალიან მე ხა იმიტომ კი არა ქართველოა მე ილია ბევრად მირჩევი მე გენები წმინდა სპორტულად როგორც მებრძოლი ბექემზე ბევრად უკეთესია იგივე რა ბექემი ხა მაგას გეუბნე ხა ილია ტოპურე ბევრად მირჩევნია როგორც მებრძოლი კონორს კი არა კიდე ბექს ძალიან მაგარია ილია კაი ძალიან საინტერესო სტუმარია კარგად დასვით ანუ დაქსვით მარტო UFC-ში კი არა ზოგადად ნებისმიერ თემაზე სასიამოვნოა და საინტერესო ლადოს მოსმენა ფეხბურთი ძალიან უყვარს ლადოს კითხეთ მანჩესტერ იუნაიტედში ვინ არის ყველაზე და რატო მანუელ უგარტეო რა ეხლა მე კაი კითხვა და მანჩესტერის ფანი ხარ მე არ ვიტყვი ვინ არის ყველაზე მაგრამ თქვენ ის ნაკრებში ათამაშებენ სულ და გოლები გააქვს ზოგადად შევეხები მაგ რა მანჩესტერის ჩემთვის საკმაოდ ისეთი საინტერესო თემა არის, იმიტომ რომ მე მანჩესტერის ფანი ვიყავი, აი ხანი რა, მაგრამ ზოგადად ფანობას რაც შეეხება, მე ცოტა სხვანაირად უყურებ. მე მაგალითად მე ვიცი რომ არიან თქვენც შეიძლება ხართ რომელიღაცა კლუბის ფანი ცხოვრის. მე მანჩესტერის მარტო. ხო და მე აი არა ვარ ასე. მე ვარ მაგალითად ფერგუსონის დროს, განსაკუთრებით სკოუზი, გიგზი და იქცი კოული და ის თამაშობდნენ. ეგ იყო კლასიკა იყო. ვიყავი მანჩესტერის ფანი. იორკი კოული და როიკინი, სკოული იყო ვარშე. აზორა აკეთ ნევილი რაღაცა და მოკლედ ვიყავი მაგუნის ფანი. ой, кайო, შარფი რო ეწერა. მაგრამ ანუ მე ყოველ პერსონალიების არ მე საერთოდ ვერ თქვით სწორად გამიგე და მე ვინმეს კი არ კანტონას დროსაც ტიპაჟი და იესი ტიპი დედა აგინა ტიპმა და ტრიბუნაზე ერთადერთ შემთხვევა რომ თან ვერც გააკავე რა გადახტა ის ჩემ ესე უნდა წასულიყო ეგიოსიში სხვათა შორის ის მაშინ არ იყო პოპულარული მაგრამ ბევრი წავიდოდა მაშინ არ იყო პოპულარული და მაგას კანტონაზე უფრო მაგარს გეტყვის სანამ ეგეთი პოპულარული გახდებოდა ოსერში რო თამაშობდა ჩხუბი ატეხა მოედანზე და 7 კაცი წერა. კი. მაგაზე გვაქვს დოკუმენტური ფილმი დახმოვანებული, სხვათა შორის შენი გადაგება. არა, კანტონა ეხაც 이제 ტიპე, კანტონა გახსოვს ეხა რა გადაუხმო და დავიდავიდავ. ბასიდა რო გამოვიყვანე. ესე რო ხო. შეგედე? აი. შეგედე? როგორ დუხა? კანტონას რა მძიმე სურათია. ხო და მოკლედ პერსონალიები რო დავხურო რა ეს თემა. პერსონალი მაგალითად ზიდანი რო რეალში თამაშობდა რეალს გულში შემატკივრობდი. აჰა. მე ლაუდრუპი რო ბარსაში თამაშობდა ბარსას გულში. ხო, იასნია. კარგ ფეხბურთს ეხლა ხუჭა არა პარიზი. აი
არა აქვს მნიშვნელობა ვინ ითამაშებს მაინც უბალეშიკებ არის საქართველოს ნაკრები ეგ თავისთავად საქართველოს გუნდები პირველია ვინ გინდა დინამო იყოს გინდა ჩიხურაგი არ ვარ რა ახლა ხო ხდება და ცოტა შენ ჩვენი ლაივი ბილბაო მანჩესტერის არ გიყურებიათ აუ არა აი მე გადახვი ეხლა ნახავ აუცილებლად აი მე დაინახავ რეალობას როგორი პენალი იყო ესე დედა მოუტყა მთელი სოფლი 110% რო იძახდა პენალი იყო გაფორვაი დარბოდა კიოდა და ბილბაოს უნდა მოიგო მანჩესტერ რაც არ უნდა ბეჩავი მანჩესტერი ყოფილიყო ბილბაოს მაინც მაგაზე მაგარ მანჩესტერს ნახევარი არ დაგეზარო საღამოს მაგაზე მაგარ მანჩესტერს მოუგო ამ გავიგე ეხეს მოუგო და ეს ტყილი მოგონებები შეშემა ეხა წელს გავედი ეგ ლიგაზე და ნახო ტრანსფერებს ვიწყებ ეხა ვიწყებ რა აი არა მაქვს ეს თემა მეც რა აი რო აგებს ტყინეულად კი არ განვიცდი როუგერს არ მევასება. ბიჭო, შენ ამბობ სიტი არ მინდა ეხა გახდეს ჩემპიონი, მაინც მაქვს ეგენი. არსენალი მოიგებს ხადა. მე რატომღაც გონია რომ არსენალი მაინც გახდა. კი, არა, გადალახა უკვე ექსპერტი. პატრის ერა თქვა და ძალიან მოწონს ეგ ამონათქვამი. Netflix-ი ვიხარ. რატო რო გითხე, სულ მეორე სეზონს ველოდები არსენალიო რა ისე. ვაიმე ლიგას ვერ მოიგებს, რა. ეგ სხვა თემა. ლიგა უნდა მოვიგოთ ჩვენ. პატრის ევრაზე მაგარი გითხრა? შენ ისე პატრის ევრაზე ზოლა ქონდა ჩანიშნული უკვე MMA-ში აპირე. უკანავებს იზავდა კი. არა, ზუსტად ვიცი კაცო იმივე ისივეთი თვითონ არაფერი ბიჭო დამოუგდა შაშან საფხურში. კი, ვიცი როგორ არა. ხოდა ივენთამდე სადაც უნდა ეჭყობა ერთი კვირით ადრე მოუგდა და და ნუ იმივე არ გამოსულა რა თქმა უნდა. ეგ ალბათ შოუს ფონში რა, უფრო ფულის გასაკეთებლად. ძალიან ბევრი მითის ბიჭო, აი ფულის გასაკეთებლად არ აღგონია პატრის ევრაზე. ნუ უთყვართ რა, ბევრი სპორტსმენი თუ აზარტულია. პატრის ფულის კი არა, ვიღაცების ფული ისოონ ბევრი რა, დანავაითებმა. ეგ ხო რა თქმა უნდა, აბა მე და შენ არ დაგვიძახებენ და მაქსიმუმ ქართულ YouTube სივრცეში იყოს ჩვენი YouTube სივრცეში უდია თქო ჩვენ. მე საერთოდ ძალიან შორს გავიქაჩე, მაგრამ არ გამომდის ჯერ. მე ხო იცი ტომ ჰარდი გამოვიწვიე. ტომ ჰარდი ხო რომელია? სახიობი როლი. ვიცი ესე მაგა. ბუშინ უყურებ როდის გამოს? აი მაგას 2008 წლის ფილმი ბრონსონი ნახე გახ მაგის. ჩარლი ბრონსონი ქვია ფილმს. ჭინჭილის დროს უსხავენ. კი მაგრამ 10 კილო კუნთის მასა მოიმატა და მანიაკს თამაშობს. ბევრი პატარა კი არა ჩვენზე. ვინ არის ჩვენზე პატარა როგორ არის კაცო 45 ხო მაგას გეუბნები არ არის ანუ ის ხო და მაგრამ თავარი რა არის აი ეგ ბიჭო იქით გამლახოს თუ გინდა თავარი აი ბრძოლა შედგეს და შედგეს ბრძოლა და მაგარი ჩიგენიაშვილი ზეჭუბე აწი რაღაცა მექანიზმი ტყილა უნდა მცემოს ხო და ხეივი არაფერი არ ჩეკა ძალიან წინ წავა ლადო იქ ტომ ჰარდისთან. არა, გვიზმე მომიგებ ზოგი მაინც მაგრამ ვარ. ჰეპატიტები. და ნახე მე ეგ ფილმი გაგისტორდება და თვითონ იმ ბრონსონმა რომელსაც რომელი ფილმია? მაგის ფილმი თითქმის ჩარლი ბრონსონი ესე ქვია, მეც ამ მქონდა ნანახი, გამიკვირდა. ყველა ნანახი მაქვს მეც. 10 კილო მასა აქვს მომატებული, თავი გადაპარსული და ციხე და თან კომედიური ჟანრის არის. სტენდაპივი თვითონ მიყავს და იმ ტიპმა ციხიდან მოიწერა. რა შოქში ვარ, მე ვარ რა. ჩემი თავი დამანახა ტიპაო ვინც ვიყავ რა. ის ტიპი ის ციხეში ვიზეც არის ფილმი, ანუ ის ცოცხალი იყო. იმან მოიწვია, იმან თქვა რომ გაროჩეო მე ტიპმა დამანახა რა საზღვრობა ვიყავი ჩემი. გამახსენდა ბიჭო რომელია. ულაშებით რო ისი ოჰო გამახსენდა. საშინლებს ვაგებია. საშინ არა. ანუ ეგ ნახტიბზი არის ეგ ფილმი. ჩარლი ბრონსონი არის. ამას სულ სხვა სახელი და გვარი აქვს ფილმში, მაგრამ იქმნებს ჩარლი ბრონსონს კლიჩკას და ფსიქიატრიაში წერს. და ტყილა ურტყავს ხარ. რა ეხა მე რო ავდგენ და დიმას მაწონი მიაქვს ხაჭო და რაღაცენი. თან რაღაც კაი ტიპია, მაგრამ მევასება რა. და ის ფილმიც მაგარია, ორს რო თამაშობს მეებს. აკვია რა. მაგარია. ეგეთ იქაც მაფიოზებზე. ძალიან საინტერესო ბიძიალი. ლადო, გიორგი კალანდაძე გეკითხება. ფეხბურთის კომენტატორები გოლს ყურიან და თქვენ კბილი ამოვარდას რატო არ კაია, ციგარ, ბანონო, საინტერესო. კაი, ნუ ეს გასაგები ხა, მაგას მე რატო არ ხდება? ნოკაუტს მივარ და ეხა. თან უცებ არ ჩანს, კაცო. მაშინ შენ რატო არ ხარ ბურთი ბადეშია უნდა ის. ბურთი ბადეშია, ხალხი ელოს ბურთი ბადეში. ხინკალპერესიანი კიდე. ლადოს კითხეთ, რატო ეზიზღება დენა ბიცოლას ასე ძალიან მერაბიო? იგზნობა ეგ კი არა მაგრამ რაღაცა მან გეტყვი და რატო იყო ეგ მართლა იყო რასაც ამბობს მაგას ქონდა ადგილი იმიტომ რომ ნუ ჯერ ერთი არ იყო მაინც პოპულარული მერაბი მისი ასე ვთქვათ წინა პლანზე გამოყვანა დიდად მომგებიანი არ იყო ორგანიზაციისთვის არ იყო პოპულარული იმიტომ რომ ქართველია და კი ამერიკის მოქალაქეც არის მაგრამ არის ხო არის მოქალაქე ორი დროშით გამოდიოდა მაგრამ ამერიკას არ აღიქვავდნენ ხო და პლუს მაგ მოხდა ეს რაღაცა რომ მაგის ძმაკაცი ალჯო სტერლინგი იყო ჩემპიონი ო ალჯო ხო
ხო და მე რამ ყველას მოუგო, ანუ დაიმსახურა საჩემპიონო ჯგუფი, მაგრამ მაგას არ ეჩქუდა, იმიტომ რომ მაგაცია. თან უბრალოდ მაგაცი კი არ არის. წარმოიდგინე მერაბი რომ ხანებობაზე რომ მუშაობდა და ქუჩაში რომ ეძინა, იმ ტიპმა მოკიდა ხელი, წაიღო. მე დანა გამოვიდა და ჩემთვის ეგ მიუღებელია. ხო, იმას გაუუტყდა, იმიტომ რომ მაშინ იყო პრობლემა. მართლა იგდო აინტერესებდა ყველას, აბა მერაბი თუ მოუგოს. კომერციული თვალსაზრისით საოცარი ფული შემოვიდოდა. ხო და აი წეგან იმან რომ იკითხა. ხინკალა. არ ვიცი რომელმა, მაგრამ რატო მაიმუნობს ესეო რა მერაბიო. ხო. ხო აი ეგ მაიმუნობა რომ დაიწყო მერაბმა, აი იმიტომ გახდა პოპულარული მე და აღლა ხდები და ეგ არის და მიზეზი. რა უხდება რა რაღაცები. მე აქ მე არ დიდად არ მომწონს ეხა. მე თვითონ არ უხდები. მე არ ვეთანხმებ. არის რაღაცა ვიდეო. უბრალოდ სამწუხაროდ რეალობა ის არის რომ საჭიროა, იმიტომ რომ იგივე თუ ეს არ გააკეთოს მერაბმა იგივე სტატუსი რო კონდეს, რო იჩხუბოს, შეიძლება გადავხადოს 100,000, მაგრამ თუ გააკეთებს და იჩხუბოს, გადავხადოს 500,000. ხდები? იქ ეგრე კი არის რომ შენ მაგალითად ერთი და იგივე ნიშნულობის ბრძოლაში, საჩემპიონო ბრძოლაში, გახვედი შენ და სიტყვაზე ვიღაცა ძალიან პოპულარული ტიპი, ყველგან ერთ და იგივეს იღებთ. არა. ის იდეა 10-ჯერ მეტი აიღოს. კი, რომ წააგოს. ხო. კი. და დაჟე შენ როგორ არის? შენ შეიძლება ჩემპიონი ხარ, ვიღაცა ძალიან პოპულარული აი იმ ტიპს რა, კინზიო რო თქვი. ეხლა არ ამგონია ჯერ ისეთ პოპულარული, მაგრამ სიტყვაზე შეიძლება მე მიახსოვს ეს რომ როს შეხვდეს, შენ უკვე დამსახურებული ჩემპიონი იყო, ის შეიძლება შენზე მეც იღებდეს. იმიტომ რომ ამ კლოუნადის გამო. მეც არ მომწონს, მე საერთოდ ვთვლი რომ ეს ცუდია, მაგრამ ნუ რა ვთქვათ. ხო, მაგრამ თავარია, ლადო, თავარია მაინც შიგნით რა ხდება, ის არის ნაღდი რა. მე მაგას უყურებ და სულ არ მაინტერესებს. ხაზო პეტრიაშვილი წერს. ბატონო ლადო, 90-იანი წლების საქართველოს ლეგენდარული ნაკრების წევრი იყავითო. ხო იცი რა ზეა? კი, რასაც როდის. დიახ. ხო არ გაიხსენებდით რამე საინტერესოსო და თავარ კითხვა ეს ხო? როდის მორჩება თქვენი აზრით აი ეს წონის კლუბი ჯოჯოხეთიო? ხო, ეს მართლა ჯოჯოხეთია. ხო, შორის ძალიან. პირველი ყველაზე ისე მახსენდა, ეხა თან გამახსენდა რა შეიძლება პირველი შეგაგავუცე, მოკლედ პირველი წასვლაა ჩვენი რა. პირველი წასვლა უბრალოდ პირველი წავედით იქ შესარჩევ ტურნირზე. შესარჩევი ხო იცი? მოვიგეთ. მოვიგეთ და ეხლა სანქტ-პეტერბურგში უკვე გვიღებს ORT. ხო იცი, ORT იყო მაშინ თავარი არქი. და მაშინ გადასცემდნენ ვერი აჩვენებდნენ. ხო და იქ ხვდებით ვიღაცას ხვდებით, პირველი თამაშია გამოგვიძახეს და ხვდებით ეთერში რაღაცა კიკაბიძე მიმღერა თუ ვიღაცა ჩვენიანმა ჩვენ და საპატივცემულო პაუზებში ხო მღეროდნენ, ხო? ოლე მოვიგეთ და ძალიან ისე სასწრაფოდ მოვიგეთ. ცოტა გაგვიმართლა ცოტა. ოლე მოვიგეთ. სიმღერაც ხო იყო. მოვიგეთ და ჩვენი ერთი არ ვიტყვი გვარს. განა რამე ცუდს კი არ ვამბობ, მაგრამ ნუ საერთოდ არა რა მე და შენ რაღაცა ვიცით ერთმანეთს. ხო, რა საჯაროდ არა. მე შენთან თუ არა ვარ შეთანხმებულიო, დიმა მოდი ამას ვიტყვი. დაურეკე შევთანხმებ. არ ვიცი, ხო და. არა ვიცი რა, ერთი ცნობილი ძალიან ისეთი, ძალიან ცნობილი. მე მიხვდები რომ რასაც როდის ტიპი თან როგორ ტიპია, ეს რუსულად კარგად ლაპარაკობს ზოგადად რა, კარგად ლაპარაკობს, მაგრამ რუსეთში რომ ჩავდიოდით, უცებ რატომ ვარ იწყებდა ჭიათურული აქცენტით ლაპარაკს. უკვე თქვა ის არის. გვარს არ დავასწავლე. მერე ხო და ხო მოვიგეთ რა და აი კარგად ისმის, აი რო გეყურე თუ ნახავთ იმ კადრებს, თქვა სადაც დევს YouTube-ში რა ის კადრები და ისმის ძალიან კაფიოდ. მე ვიგეთ, ჩემი კარგი მოხდა. მე ვიგეთ, ჩემი კარგი. ნახე, ეხლა რა გამახსენე? მე ვიგეთ. რა გამახსენე? გონგის ხმაც არის თუ რა? ხო. მე ვიგეთ. ეგ ვიდეო მაქვს და ნახე რომ გამოდიხარ წარდგენები აი მაგიდან YouTube-ზე დევს. ხო. ხო მეორე კითხვა იყო კიდე წონის კლების ისა. აი ჯო მართლა ეს წონის კლება არის მართლა აი რა ვიცი თო. აი ეს ფილმიც არის ხო იცი წონ თიც რომ მოიჭრეს. ფილმები დავიწყე. ის რო თამაშობს. ის მოკრივია ბიჭო რო ბრუნდება ის რა ქვარია. და წიწიბურა. თის იწვის აი და მაგ თავარია. მან აი მართლა საშინელება და თან რამოდენიმე ეს არ არის ერთი შეხედვით. რამოდენიმე მიზეზია რატო არის საშინელება, რატო არის ეს მისახედი. პირველი და თავარი რა ჯანმრთელობა. მე მაგალითად თუ გამიჯერებთ ჩემი აზრით ეხლა დამიჯერებთ რა ახლა ვარ პროფესორი ვით უმეტეს მედიცინის კვლევები არა მაგალითად მე ვფიქრობ რომ დაანებებენ ეს ბრძოლების თავს მე ვფიქრობ აი დარტყმებზე და იმაზე ტრავმებზე მეტად პრობლემებს შეუქმნის აი ეგ რო კი მან ხო როგორ ჯერ ხო იჭლე მე ერთ დღეში უნდა აკლიფო 10 კილო დანიშვილი ფაქტი არ არის ძმაო იანთან გამოფიტული სულ სხვა ტიპი გაიჩითა ძმაო. აი ახლა მივედი ეგ უკვე მეორე თემა. სულ სხვა ტიპი. ეგ უკვე მეორე თემა. მე ეს თქვი პირველი მიზეზი რომ უკვე ასაკში რომ დაანებებენ, მე ვფიქრობ რომ სერიოზული პრობლემები დარჩება. მეორე, ზუსტად აი მაგალითად დვალიშიც ვარიანტი. აი რამდენჯერმე მქონია შეხვედრა რა რომ წამიყვანია მე მისაუბრია კიდევ ჩვენ ლაივზე რომ
აი მე არ ვარ დარწმუნებული, უკვე ორი მებრძოლი რო ხდება ერთმანეს და ერთი რო უგებს მეორეს. აი ზუსტად მე რა მჭირდება, ხო შენს რო უყურებ, რა მჭირდება რომ ვინ არის ძლიერი, ხო? ხა მე არ ვარ უკვე დარწმუნებული რომ ეს ვინც მოიგო მართლა ძლიერია. შეიძლება უბრალოდ ნუტრიციონისტი ყავდა მას ძლიერი, ანუ ის ვინც წონის იმას რაღაცა ფორმულები დაუწერა, იმიტომ ძალიან ხშირად ყოფილა რომ მაგას წაქცეულად გული წასვლია აწონვებზე. ხო და ყოფილა შემთხვევები რომ თად გული არ წასვლია, მიგასლასდა თავის კუთხეში და ის მეორე დღეს იბრძოლა. მე არ ვიცი ის როგორ იბრძოდა, ხდები? ანუ სპორტული ნაწილი ზარალდება ჩემი აზრით რა. და ამის გადაწყვეტა არის ძალიან მარტივი. როგორც არის მაგათ ოლიმპიადაზე, დილით აიწონე საღამოს იბრძოლე. ვერაც უნდა ის ჩამოსა. ესე რომ გააკეთო, ხო, უკვე ესე გიჟურად ვერ დაიკლებ რა, იმიტომ არ აქვს დრო რომ მე აიკრიფო, ხდები? ახლა რა ხდება 36 საათია აწონვა ბრძოლამდე, ხდები და ამიტომ აქვს ის დრო რომ ეს 10 კილო მე აკრიფო, ხდები და ამიტომ მიდის ეს ქიმიური თუ თერაპია თუ რა დავაყო. აი ბიჭო ჯერი მყავს კაფანჩი ზიხარ ამ სიცხეში ისა ეხა ჯერ ფსიქოლოგიურადაც პრობლემა გაქვს. ვაუ ეხა ძალით რომ აკლებინებენ 10 კილოს მაგის დედაცვაც მე კიდე რამდენად სამართლია თუ ჩხუბობთ 70 კილოში მოდი ვიყოთ 70 კილო თუ მე 3 დღე მაგრამ წლის დასაწყისში აიწონონ რა მაგალითად წელი წონაზე იმძონა მოკლედ გამოსავალი ეს თქვა რა ეხა ვნახოთ გამოსავალი ხო მოკლედ არის ეგ რომ როგორც დილით აიწონოს ოლიმპიადაზე დილით აიწონოს შუა დღეს გინდა ხიკალი ჭამოს ვინა დაგაშაურმა ყველა იბრძოლებს თავის წონაში რომ დამიგებთ ვინ ვის ჯობია ეს რა არის ბიჭო ვერ გავიგე რა ზეზე მაინც არ წაიგით რატო მაგრამ მე არ ლადოს კითხეო მე მეუბნება ლადოს კითხეო სულ თავიდან სიდაურელი ხარო რას რა სადაური ხარო რა ხო და რას ნიშნავს რა ვიცი რომელი რაიონი მე მეგონა ისორი რაღაცა რა ბიჭო რაღაცა ხარდაობა ხო არ არის მე არა სადაურელი ვარ და ალბათ გულისხმობს იმას რომ ნაცვლიშვილები არიან კახეთშიც ხო და სიდაურელი ბაში სოფელი ბაში ქუთაისთან არის საფრანგეთი იმერეთი ხო იმერეთი ჩემი ეს ის ესპანელი ვარო ჩემისა იმერეთი ჩემი კითხე რავი ზეზე არ გაგიტეხე და ვკითხე მაგრამ ვერ გაგიგე ვარ ხო ლადო სტეპნიაშვილი ნიკოლოზი ლადო პირველ რიგში სასიამოვნოა შენი წაყვანი რეპორტაჟების ყურება გული რაც შეეხება კითხვა შენი აზრით მერაბს ხო ნუ ეს იანი ყველას გვაინტერესებს რა შანსი აქვს იანთან თუ შედგა ტრილოგია და რა იქნება რა უნდა გაითვალისწინოს შენ როგორც ახლა შემფასებელმა კაცმა გითხარი იმიტომ რომ რა ვიცი ბატონო უნდა ჩვენ ძალიან გვინდა რომ მოვუგოს მაგრამ ის მაგარია ბიჭო ახლა მაგრამ არა ის ძალიან მაგარია კი ვიდი თქვი მაგრამ მოდი ესე ვთქვათ ჯერ რა მოხდა ხო რეალურად პირველ ბრძოლაში რა მოხდა ვიცით გადაუარა რეალურად მეორე ბრძოლაშიც რო გასულიყო იგივე მერაბი იგივე ბრძოლის გეგმით მოხდებოდა იგივე დიდი ნუ იგივე რა ზოგადად საერთოდ როგორ არის ის წაგებული უფრო მეც სწავლობს ეგრეა იმიტომ რომ შენ რო მოიგე ნუ რა გაგზასწავლი ხო თუ თქვენი ხარ ისწავლე ხო თუ თქვენი ხარ ხო იმიტომ რომ მოგებულს ნაკლებად აქვს ამოცანა გადასაწყვეტი ხდები ამ ამოსახსენი და წაგებული ხარ რომ დაგჩაგრეთ უკვე გიდა ყველა სპორტში ესეა რა შენ თუ ხდები გინდა ფეხბურთი იყოს გინდა ის ძლიერს რო ხდება სუსტი იზრდება ძლიერი არა ხო ეგრეა ხო და მეორე ბრძოლაში მოხდა ძალიან ბევრი რამე დაემთხვა ცუდად ჯერ ერთი ნუ ის რომ რატომღაც გაყვას ძალიან ცუდ რეკორდს წელიწადში ხო ნუ სამწუხაროდ ეგ შეცდომა იყო სხვა რეკორდებიც ქონდა ბევრად მნიშვნელოვანი ისე წოდიანიც ჩემი აზრით მაგრამ რატომ მე მგონია რაღაცა ურჩიეს ის ცოტა პლასტიკად არის ხო და მაგას გეუბნები ისე ეგ რო ეგლიჯა მაგას ვერავინ ვერ მოხსნიდა ვერასდროს კი ბატონო მეორე კიდე ასთავარი რაც ხალხს შორის სანამ ეგ ბრძოლა იქნებოდა მანამდე ძალიან ბევრი ვაკრიტიკე სოციალურ ქსელებში ვინც მისმენს ეწოდინება მაგისი მწვრთნელი ჯონ ბუდი იმიტომ რომ ძალიან უცვლის ეს ადამიანი აი წინა ბრძოლაში რომელიც მოიგო ფინიში და ყველას გაუხადა მოგუტა რაღაცა არ მომეწონა თქო იმიტომ რომ რაცაც აკეთებდა ეს არ არის მაგის საქმე თქო რა რაც მოაქვს შენთვის გამარჯვება ის მეთოდით და ისე ძალიან მეშინო და ამას ღიად ვაკრიტიკებდი ზოგი მეუბნებოდა რატო რაღაცა შენ რა იცი რა შენ ის მოკლედ დღეს თვითონ მე რაბაც იცის რომ ის ტაქტიკა არ იყო სწორი. ანუ მოვდე რა მოხდა რა მერაბი რაშია მაგარი ხო ტეიქდაუნები. ტეიქდაუნი ხო კარდიო იქიდან გამომდე რომ კარდიო გიჟდეთ კარგი ჭიდაობა გდებების ოსტატია აგდებ ეგ არის საშინელება რა იმისთვის. მაგას ჯობია დააგდო და ზემოდან იყო და ულტრა იმიტომ რომ ქვემოდან რაღაცა იმას რა უკრა ბიჭო ზეხუდოს დაგაგდეს ადექი და იფიტები ძალიან მენტალურად. ეს რა გადაკიდებული? ეხო ტეიქდაუნი არ არის ეგ არის ფლაიდაუნი. მეორე ბრძოლაში პიოტრიანს რომელიც არის მოკრივე მაგარი მოკრივეა თან მაგარია. ტაქტიკურად გარდა იმისა რომ გამოფიტულიყო შეხვდა კრივში.
დაიწყო. და აყვა ბრახალუხიო რა. მაგრამ ამობდა კიდევაც თვითონ ის წელიც ამობდა და სტრაიკინგში უმატებს, რაღაცა უმატებს. კი, კაია რომ უმატებ, იმიტომ რომ დაჭიდეს რაღაცა. იმიჯისთვის გააკეთავი თვითონ. კი, იმიტომ რომ ბევრი ურჩევდა რომ უფრო სანახაობრივი არის, როცა უწყავ. იმოქმედა მაგაზე, იმოქმედა. ძალიან ცუდია. ახლა რა შეიძლება შემდეგ ბრძოლაში რა შეიძლება მოხდეს? მე ვფიქრობ რომ თუ მართლა დარწმუნებული ვარ თავის იმას საუბრუნდება, ეს მერაბი დარწმუნებული ვარ, აუცილებლად ფავორიტი იქნება მერაბი, მაგრამ ის უნდა გავითვალისწინოთ რომ ისე მარტივად ვერ მოერევა როგორც პირველად, იმიტომ ისიც მაგრამ მოემზადება რა, ეხლა მაგრამ შერასაც იმას უკვე ისწავლა რაღაცეები პირველი ბრძოლიდან განსაკუთრებით სხვა შორის პლუს ეს ტაქტიკურად და ტექნიკურად. პლუს მენტალურად ძალიან ცუდი მოხდა ჩვენთვის რომ მოიგო, იმიტომ რომ უკვე ისიშია პირველ ბრძოლას მე მართლა ქონდა შიში რა რაღაცა იმ შიში როგორ არცერთს არა შიში არცერთი არ არის მებრძოლი, მაგრამ რაღაცა რომ აი ეს მაგარია რაღაც ხო? როცა უკვე მოგებული დამარცხებული ყავს, არ აქვს მნიშვნელობა ის ტაქტიკურად არასდროს იჭუბათ, რაღაცა მაინც უკვე რაღაცა შენთვის ის არა. ყველა ვარიანტში პიოტრიანი ეხლა ფსიქოლოგიურად იქნება ბევრად უფრო მომზადებული ვიდრე იყო მეორე ბრძოლაში. თუ ამიტომ ისე მარტივად შეიძლება ვერ გადავარო და მით უმეტეს აუცილებელია მერაბმა თავის საწყისებს, მერაბი დაუბრუნდეს თავის საწყისებს და ისე იბრძოლოს როგორც იბრძოდა, როგორც ამხელა რეკორდი ააწყა. ყველაზე მაგარი არ არის. ყველაზე მეტი და ვერ დაეწევა ვერა. ხო არის ყველაზე მაგარი. არა, გაკეთებაში ხო მაგარია, ის სხვა რეკორდი აქვს თან. ხო, ბიჭო, რეკორდი აქვს თან, როგორ რეკორდი აქვს? ვერავინ ვერ მოხდის მაგ რეკორდს. აი, რაგბი. ვერასწოდეს. რაგბის ჩვენი ნაკრების შეკინება ხო არის, მაინც სავიზიტო ბარათ დღეს. მაგაზე უარი არ უნდა ითქვას, ლაპარაკობდით ხოლმე რა. ეხლა რაგბის გულშემატკივრები შეიძლება ვაწყენინო რა, მაგრამ რაბზე რას ვამბობ, იცი, იცი რომ რაგბი ძალიან მიყვარს გულშემატკივრები. რა ვიცი, შარიკაზე კი წაიყვანეთ ამ კენაში და მithumetes, ესე იგი რაგბის ახლოა. რო ვამბობთ რაგბი ჩვენი თამაშია, რაგბი ჩვენი თამაშია, მე ვთვლი რომ უბრალოდ ჭიდაობაა ჩვენი თამაში და რაგბში თუ დააკვირდები იმ კომპონენტებში ვარ ძლიერი, რომელიც უბრალოდ ჭიდაობის ის არის. შერკინება, შებოჭვა, რაღაც ხოდები. ეხლა დავიდგა მამუკა გორგოზე რომ ლეწავს და გინდა ატრიალებს და ვიტოკოლიშვილი ჩხუბი რა ნახე. უიმე რას ლაპარაკ. აი ეგ მენებელია წასული ხო? ვიტო სვაფში აი ეხლა გადაჭრეს ბევრი ამბობს გორგოძის ჩხუბებზე რა მართლა სასწაული იყო, მაგრამ ვიტო არანაკლები იყო. აუ მეხვეწები რაღაც მოგიყვები. მამუკა წავიყვანე თხოვე რომ მეთქი წამო გალაბურთი ვითამაშოთ მეთქი და ეხო ნაკრებში გიყვები ეხა და წავიყვანე ვეტერანებში რა. ეს ზაზაღონგაძე ეგენი რა რას ერჩოდი ვეტერანებს. არა უყურე ეხა მამუკა გაიხედა გამოიხედა თავის შვილი მოიყვანა. ბიჭო სამიანიც ჩააგდო ტიპი ახტა საკარი მამუკამ კაცო მე და მამუკა ერთად ვიყავ რაღაცა მოვიგე წავაგე ფრანგო რაღაცები და რაღაც მომენტში ბურთი დაითრია მამუკამ რა და ერთი ჩვენი 2 მეტრიანი ახო მივარდა და ჩაავლო რომელი მამუკაძე? ო და ესე და ართმევს მე გავხო ჩემი ისათვე ბიჭო მეთქი ახელი და რო წავთო გორგოძეს ბურთიში წარმოიდგინე და აი და მარა ისით აპრიატნადი თამაშა იცი ლადო აი არა ეს თამაშობდა კარგად რა რეგულარულად ახალგაზრდულ ნაკრებში იყო ტიპი და გავაგზავნოთ გეხოცები არ მინდა რომ ესენი გამორჩეს რა ბევრი კითხვებია ძალიან აი ეს კითხვა არის სერიოზული კითხვა არის ბექა ჯანგი შერაშვილის ორი კითხვა მაქვს ლადოსთანო რა ზოგჯერ ადამიანის ცხოვრებაში ისეთი ეტაპი დგება, როდესაც ხვდება, რომ წლების განმავლობაში სხვებისთვისაც ცხოვრობდა საზოგადოების მოლოდინებისთვის, ოჯახის, საქმის უპასუხისმგებლობების გამო. და ბოლოს საკუთარ თავთან მარტო რო რჩება, აღარ იცის სინამდვილეში რა უნდა. რაღაც მიზეზი კითხვა. შენ თუ ქონია ესეთი მომენტი, როცა საკუთარ თავთან სრულად გულწრფელი საუბარი დაგჭირდა და თუ ქონია რა აღმოაჩინე მაშინ საკუთარ თავზე ისეთი, რაც ადრე არ გინდოდა დაგენა. ძალიან ისეთ სხვა იმაში გადავედით. არა, საინტერესო კითხვა არის. კი, არა, ძალიან ეხა მე შინაგანი მონოლოგი. და იცი რა მომეწონა, რომ რაღაცა მე მგონია ადამიანები ვართ ყველა და ესეთ მე მგონია რომ განსაკუთრებით არა მამაკაცებს ეხა ქალბატონები და ფემინისტები არ გავაღიზიანოთ ზოგადად ადამიანი რომელსაც აქვს რაღაც პასუხისმგებლობა აღებული ხო იქ ოჯახზე რაღაც ბუნებრივია რომ თლიანად თავისებს არ ეკუთვნის ხო და ძალიან შეიძლება დაფიქრდე რომ აი მას ჩემთვის არ ვაკეთებ და რაღაც ამას მეც მიფიქრია და დატკბებულად ბევრსაც მაგრამ ამის გამოსავალი რა არის ხა ნამდვილად არ უნდა თქვარი რაც საკეთებ უნდა გააკეთო ის ხო ის პასუხისმგებლობა უნდა შეასრულო ხა რა თუ ისეთია რომ შენს გიყვარს და ქსიამონებს მაგაზე ბედნიერება არაფერი არ არის ალბათ აი რა თავი ეგ არის უნდა ნახო ისეთის რაღაცნაირად და გამონახო ისეთი საქმე რაც სიამოვნებას გაიჭერს ეს ერთი მეორე მე თვითონ მაგათ მიფიქრია რომ როცა წამოიძებიან ჩემი შვილები და დამოუგდებლად აი
ასე ვთქვათ, შეეძლებათ ჭაპანის ციონ თუ როგორ არის. ხო, ნუ რაღაცა იარონ ცხოვრების გაზეზე. ხო, გაზე და მე არ გავჭირდები, მაგალითად ერთ საინტერესო რაც გავაკეთებ. უფრო მეტად. აი გეტახი. ფათაშოს ერთ-ერთი აი რაც პრობლემაც დასვა მეგობარმა, ერთ-ერთი ამის გამონათება იყო ის რომ კომენტატორი გავხდი რა, იმიტომ რომ სპორტი ხიც შენ როგორ მიყვარს, თქვენი არ იყოს და ძირითადი საქმიანობა რაც არის ხა სპორტთან კავშირში არ არის ხო და ამან რაღაცნაირად ეს თან ჰობია რა. ბიჭო, გელახებული. მოდი რა ესე ვთქვა, გიყვარს, სიამოვნებს რა. აი გიყვარს, მოგწონს და გინდა რომ აკეთო. ცოტა ფუცას თუ გადაგიხდიან, ცოტა ეს იქნები გადასარევად რა. მოდი ასე ვთქვათ, ბედნიერება რა არის? ბედნიერება რამოდენიმე ნაწილისგან შედგება. ალბათ ოჯახი პირველ რიგში ну, სამსახური მკუთხით რომ შემოსავალი ჭირდება ხო? აბა რანაირად ისე. ხო, ну, ოჯახში რა თქმა თავარია ყველაფერი ეს და მეორე მხრივ თუ ოჯახში ყველაფერი ხუთიანზე გაქვს, მეორე მხრივ ბედნიერების შემავსებელი ალბათ არის ის რომ აკეთო მთელი ცხოვრება ის რაც სიამოვნებს. და ამაში აიღო შემოსავალი. აგას არ ვიძახი მე. კი, ახლა ზოგი ხიზიანდება ხოლმე რა და ხო იცი სხვადასხვა ინტერპრეტაციებს აძლევენ იმის მიხედვით სადმუშაობ და ვინ ახარ და ისე კი არ იცი არ ვინ ხარ და აგას ვიძახი მე. მე მოვხდი სწორად ადგილას სწორ დროს და ამდენი წელი 40 რატო არ წამიყვანებიც? გავი, შენ სად იყავი? მაშინ თუ მე იმას ხრიდოს თუ რაღაცა ჭიდაობდი, ვერა ვიცი ამ და არა, შენ რო წახვედი, ჯერ ხრიდოსი არ ვიყავ. მოხდა ესე და ამდენი წელია ესეთ თემა, კაი კითხვა იყო რა, გადაგვიყვანა. სხვა კიდე მეორე კითხვაც არის აქვე ამავე ადამიანის, ლადო შეგიძლია გურცბედავ თუ ყველაზე დიდ კომპრომისზე რაზე წახვედი კარიერის გამო, ეს არ ვიცი ხა რას გულისხმობს. ალბათ ეხლა რაც მოყევი მაგას შევიდა ოჯახი რაღაც არა ხა მაგ სხვა რაღაცას ვეკითხება ხო არ ვიცი შენ გიცნობ ეთქობა ეს ადამიანი გონია რომ გიცნობ ეხლა ძალიან ცუდად გამომივა პასუხი მაგრამ მართლა გულწრფელად ვამბობ რა იმიტომ რომ მე აი ეს რომ მქონოდა ეგეთი შემთხვევები კარიერის გამო კომპრომისზე წასვლა რაღაცაზე ბევრად კარგად ვიქნებოდი ანუ არ წასულხარ კომპრომისი არასოდეს კაცო არა კომპრომისი კომპრომისი არ გულისხმობ მე არა კომპრომისი მარტო ბევრი იშრომე კარიერისთვის ეგ არ არის კომპრომისი მე რაღაც მე ესე მესმის რომ რაღაცა შენ ფასეულობაზე უარი თქვი რასაც ამბობდა მოკლედ გააკეთე ის რასაც არ თვლიდით თლაც სწორად იმიტომ რომ ალბათ ეგ აღნიშნავს აბა კომპრომისი ხო ნუ კომპრომისი ამ შემთხვევაში რა დაგითმიასავით ალბათ არ ვიცი ხო როგორც გაიგე ისო პასუხი კაცო მე ესე გავიგე იმიტომ რომ მან მერვი ინტერპრეტაცია შეიძლება რა ეხლა თუ სწორად ვერ გავიგე და მე კონკრეტოს დაგვიწერო და მივიწერე თუ რა დაგაყავდა პასუხი ეხლა ერთი კითხვა ბექალეჟავასი რომელზეც პასუხი არ აქვს ბოდიში თუ იმას გულისხმობ კი რაღაც პერიოდში დავანებე ბურთის გორაობას დავიდა უშაობა დავიწყე მაგას ალბათ არ გულისხმობ ეგ ეხლა მაგ ყველამ გავაკეთეთ. მოკლედ ბექალეჟავა ეს ის გახსოვს შენ ერთი პერიოდი რომ გამოდიოდი სამეცნიერო საქართველოს სახელით კალაგურში. ხო, კი. ერთხელ რომ მივედი იმას სპონსორი ვინც იყო რა მაშინ ჩვენი და რამდენი ხანი უნდა აგორაო ბურთი არ გიდაო დაგაწყებინო სამსახურიო მეტრა და კი ვიფიქრე მაგრამ ჯერ არ ეფქოყავდა ოჯახი და არ მინდა. შენც ახლა რეალში გტოვებდნენ იმათ რა ქვია რა. არა სამსახური ხო იქი არა სამედიცინოში. ხო არ ეწყინებათ ეხლა შენ უეგრიაბო შენც ეხლა რეალში არ ტოვებდნენ რა ეწყინებათ ეხლა ხალხი ექნებოდა რეალში რაული რო იყო და ეგ ის ინსტიტუტი აღარ არსებობს ამიტომ არ ეწყინებათ ახ ბიჭო მან იმდენითა ისეთები გვაქვს რა თამაშები და ისენი გაჩენილი შემდეგი მატუკი მოკლედ ბექალეჟავა კითხულობს და ამაზე პირდაპირ გეუბნები ბექარო ჯერ წავიკითხავ რას კითხულობ რომელი არხი გადმოსცემს სოფლიოს ჩემპიონატს საქართველოში იქნებ გითხრათ საზმაუწყებელმა ვერ შევიძინეთ მე მაქვს რაღაც ინფორმაცია გეტყვი ვერ შევიძინეთო სეტანტა კიდე ფასიანიაო გაქვთ რამე ინფო აი დღეს ეს ხო პარასკევს გავა შეიძლება ამ დროს რაღაცები ცნობილი იყოს მაგრამ ეხლა იქ ცოტა არეულ სიტუაცია მოკლედ მაგრამ დარწმუნებული ვარ მე რომ მხოლოდ ისეთ არხზეც იქნება, სადაც ყველა შეიძლება ყურება. რაღაც გამოსავალს რა, არა, ეგ მაგის გამოსავალი რო არ არსებობს, გამორიცხულია. თუ არ ნახავენ და იქნებ თხოვოთ რომ ცოტა ხანი სეტანტამ ნუ რა, არა, მიგეშე ბიჭო იქნება ყველაფერი რა. არა, ერთ რაღაცს უნდა ვთქვა. მე მცემენ და არ მინდა რა. მოკლედ ლეო წერს, ვა, რა კაცი მოგიწევიათ? ეგ არის. ეს ხო მითხავს ხოლმე. არ არის ბანაცი. ვა, ეს რა კაცი მოგიწევიათ? ამდენი ხანი ვიცხოვდიო. კი, გვიწერდა ხოლმე კომენტარებში. ლადოს მიულოცეთ ხამზატას წაგება. მადლობ. ძალიან გამიხარდა, მაგ ხვარი ტყავი. არა, ეგრე ეძახე. მაგრამ არ მინდოდა მეთქვა. თვითონ ეხა არაფერი მეთქვა. არა, ისეთი გაბაზრებული. ხრევა, ამ ხვარი და გარაცე რა, უძველობის მითი UFC-ში, ეგ ხო ეგრეა ლადო?
ხო, თვალჭოს ეგრო იმის ხრევა, კი, გამიხარდა. მაგარი ჩუბი იყო ის მე. რეცელის ხილით რო გამოდი. არ იყო თვალს. არა. ის მოლოდინის პონჩი მეუბნები. დაძაბულობა და ის კი. არ იყო რომ მაგარი რაც გულისხმობ, ისი ვერც ხაზმზად პავერაჩენა თავის საუკეთესობები და ის იმისთვისაც არ იყო საუკეთესო, მისი საუკეთესო ბრძოლა, ხდები? სტრიკლენდისთვისაც. თუმცა მეც სტრიკლენდს გამიყავი და გამიხარდა. არ არის ახლა, კაია. მოწყობარია რა. მაგარი მებრძოლია ხამზატი, ნამდვილად მაგარი მებრძოლია, მაგრამ შეიძლება ხამზატს ის ფანებმა დამწყებრონ, იმიტომ რომ იცი რამდენი ყავს, თან საქართველოს. ბიჭო, არა, ბევრი ძალიან დიდი ის ყავს. საქართველოს ახლა ზოგადად რო ყავს გაზები. თან ახლა ჩამოდის ხოლმე მეგობროს ხალხთან რაღაცა. ხლად ისეთი გოუთი არ არის ხამზატი, როგორცაც აბრალები. ეპოქალური მებრძოლი არ არის გამოკრეთ რა. მართლა კარგი დაღდღის სეული ჩემპიონი და შეიძლება კიდე დაიბრუნოს ჩემპიონობა მაგაზე არ არის საუბარი, მაგრამ აი იგივე მაგალითად იგივე ისლამ მახაჩევიც ხო იმ რეგიონიდან არის, ნუ ჩეჩენიდან არა, მაგრამ დაღესტნიდან ეს ხო, ისლამ ბევრად კლიანობაში ბევრად მაღალი დონის არის, ჩემი აზრით ვიდრე ხამზატი. ჩემთვის კიდე იცი რა საქმეშობა? ხო არის რინგი თუ რა ქვია? ოქტაგონი. ოქტაგონში ხო მაგარია ტიპი რა. მე იმასაც უყურებ გარეთ როგორი არის რა. აი კონორმა მაშინ იმას ხაბიბს ცოლის სურათი რო დაუდო, პირსახოცი მოიყვანე ცოლად. აი ეგ არც რეშტოკი არ არის ძმაო რა. თან არ ასევე კავკასიოს რო ეგეთ რაღაცას ხომ მიაკალაკიდევაც იქ რა და დაატყნა ზემოდან. არა მე მაგრა გავღიზიანდი დადო. არიცოდნენ და ეგ მანდ გაიგეს. რა არის? ანტია ეგ. არელოდნენ რომ ესეთ რეაქცია ექნება. არა ბიჭო რა არელოდნენ ეხა ის ზიდანი ალჟირელია და იმან დარო შეუგინა გლიჯა თავი ძმაო. მაგრამ იქ MMA-ში ხო ბრაზილიელები ამერიკელები დავიჯერო. კავკასიელებს ესეთი ის რო ქონდათ არიცოდნენ და მაშინ და იმიტომ რომ იმის მერე თუ აკვირდები ეგეთ რაღაცები კავკასიელებს ლევანდელ ეპოქაში ერთადერთი ეს თითქოს სტრიკლენდი იმას ხო ეხა ისიც მაპატიეთ მაგრამ ეგ ასე ვთქვათ ბიფი თუ რას ეძახიან მაგას ანუ ტრეშტოკინგი გარკვეულწილად როგორც აღმოჩნდა მაინც დადგმული იყო და ერთმანეთს ნუ დიდად არ იყო იმიტომ რომ ზოლა დაიწყო მაგრამ ხალხს ხო ეგონა რომ ესენი იქ დაცვა იყო თუ გახსოვს კი როგორ არ მახსოვს ეგენ ხელით ჩამოართეს ზოლი ყოველი რაუნდის წინ ეხვეოდნენ ერთმანეთს ბოლოს ამან გაუკეთა ხამზატმა კამარი და დღეს არ არის რა მაგის გასაჭირი რომ ტიპი ვერ გაიგო რომელი ქვეყნის მასაქვია რა კონორი ბიჭო კონორი რამეს გამგი ის არის კონკრეტული და გამგი ბიჭო და მაგიტომ გამგი არა იცი რა არიცოდა ესეთი რეაქცია იძახდა რომ კონორი და ხაბიბი რას გულისხმობ ბძოლის მერე რას მოხდა ეხლა მაგას არ ელოდნენ ნამდვილად რა ეხლა ბძოლაში რომ გაგიჟივით შევარდებოდა გასაგებია და მაგას სპეციალურად აკეთებენ იმიტომ ძალიან ხშირად ეს რისხვა ზედმეტი შეიძლება ხელს გიშლიდეს უშლიდეს ზოგია პირიქით ზოგი პირიქით უხდება ძმაო რა მაგრამ ნუ ხშირად ამბობენ რომ ცივი გონებას საჭიროა რა მე ერთი კალათბურთელი ვიცი რო შეაგინებდნენ 45-ს აკეთებდა. აი დედა. სახე გაუცივდება და მერე გეტყვი. ჯორდანი? მერე გეტყვი. არა, ჩვენიანი. მე ქართველი? აუ, მითხარი. და რატო არ ამბობ ხმა მაღლა? რა ვიცი, არ ეწყინოს კასტავანერე თავი. მერე გეტყვი. პირიქით, მაგრამ აი რამეს ამბობდა რა. აი კოლია ბიჭო, დერუგი. აი რამეს ეთხოვდნენ ტიპები, აი მიშკინი ტიპი გაუცივდება. გაუცივდებოდა და 45-ს აკეთებდა ძმაო რა. მე ეგ არ ვიცოდი ეგრე, მაგრამ დონის ტიპი იყო. ჯერა, იმიტომ რომ მაგალითად კოლია დერუგი მე მახსოვს კაჩენკოს სისხლშობდა საბონის ვერაფერს შეშობდა. საბონის არ აგინებდა? არა, უყურეთ კაჩენკო ეთქვა არა, უყურე ეხა საბონისის ინტელექტი და ყველასი თანხვედრი იყო რა. ეგეც არის რა თქმა უნდა. ეხა საბონისი ხო გახსოვს გაბი კაჩენკო საართული იყო რა. კაჩენკო იყო თავი და თან უკეთილესი ბიჭო ხო იყო ჩამოსული მე ეგეთი კეთილი ტიპი და ერთხელ ნაკრები იყო ეშერაში SSR-ის საბჭოთა კავშირის და წავიდა მთელი ნაკრები წავიდა სავარჯიშოთ და კაჩენკოს ავად იყო და დარჩა ნომერში თურმე და ვიღაც იქაური ტიპები შემძრალან რა და ეს ბანაობდა თურმე მოსაპარად ხო იტო დაპარეს ნომრებში და ეს ნომერიც გააღეს და შევიდნენ და კაჩენკოს შიშველი კი არა აბაზანის კარი იღება და ორთქლი გამოდის იქიდან და კაჩენკო გამოდის პირსახოცი აქვს მოკრული და ესე გამოვიდა და შეხედა და ტიპები დაწვენა და ტოლკანი ბეი. აი ესე ორი ტიპი დაიჭირაო, გავიყვანაო, მილიცია, პოლიცია და წარმოიდგინე ხო? აი კადრი წარმოიდგინე, კარი რო იღება ორთქლი და კაჩენკო რო გამოდის პირსახოც მოხვეული. იქიდა ჩემპტეს იქ პირსახოც მოხვეული. ტიპებს გული გაუსა ყველა ფანტაზიამ გაიღვიძა. ეხლა დავკენის. მოდი მორჩა კითხვები, ყველა კითხვა აბსოლუტურად ამოწურეთ, აბსოლუტურად ყველა კითხვა მე მგონი თუ არ ერთია. კითხვა ბილბაოს უფრო ეშველებაო, ირაკლი ქურასბედიანი წერს, თუ დვალიშვილის ხვირსო. ვიცი რა, დვალიშვილის ხვირს მე სერიოზულად ეშველება. არა, სერიოზულად უპასუხებ, დვალიშვილის იმიჯურად აქვს.
სანამ ის ამ კარიერას მისდევს, ბრძოლისას ალბათ არ ეშვა. არა, იმიტომ რომ ეკიმა უთხრა რა, მაგას თუ გაუსწორებე, მაშინ აღარ უნდა იჩხუბო. აღარ უნდა იჩხუბოს. ხო და ასე რომ მე რა ვიხავ? ნუ რა ვიცი, სულ ეგრე მე რაც თვალისვილი ვიცი, სულ ეგრე აქ წვიდი და. ბიჭო, მაგას სულ არ ესუნთქოს ვაინ პირით ის უნდა დიმამ რო წარმები გადაიპაროს, ვეღარ წაიყოს რეპორტაჟზე ესეთი უნდა იყოს. ბილბაო ეს დღეს ცოტა ბილბაო მე ვიღაცა მეკითხა რა მე კი არ მეთქვია შეჭე. არა რა ცოტა დღეს სახელი ირაკლი ქურას ბედიანმა იკითხა. ბილბაო ალბათ შენს მიმართ იყო. შეგაფასა ყველაზე მაგრად. ხო და მიხდა რატო გიტრაკებ ხალხი მიხდა. ხო და ეს დღეს ცოტა რა აი ლადო გეხვეწები გთხო რა. აი ეს კითხვა ხო დაგისვი. აი მეორე ნაწილში რა წერია? დაიკითხე აი ეკედან. ხმამაღლა. მიდი. დაიკითხე. მაგრები ხართ, მაგრამ დიმა ცოტა მიმწოლი იყავი ნოთანს. ხო ხედავთ მე არ ეს მეორე ნაწილში ჩვენი მაყურებელი ირაკლი ქურასბედიანი ირა ჯიგარი ხარ. ირაკლი მეორე ნაწილში ორი სიტყვა მაქვს ნათქვამი დიმას წარბები და ეს იმიტომ რომ ლადო მიგაჩუხანა თავი და გითხრა რომ ეხა მივხვდიო რატო გაბული იგებსო. არა გაცვდი ხოლმე ერთხელ წამომწ და ერთი შეცდომა მაქვს დაშვება. მეგობრებო ლადო ძალიან გაასწორა. აი რაღაცა ბავშვობა გამახსენდა, კაი წლები გამახსენდა, კაი ხანი არ მინახდა. კაი მოსაუბრე ხარ, სადაც მიდიხარ ის გვინდა ეს რაღაცა გვინდა გთხოვოთ. კომენტარებს რა. რაღაცა გვინდა რომ წაიყვანო. მოდი. უძინართა მზე. აი ჩხუბის ეპიზოდი. აი გივი რო იძახის, გივია იმის მერე რა. ეგ ჩათვალე რომ უკვე ნათქვამია. გეხვეწები როგორც გაგისწორდება რა. ეხლა ვიცი რომ ძნელია ესე რა ბაზაკაზო, მაგრამ აი და რა ძნელია. მაგარი ბათქია აი პერსონაჟები ხო გახსოვს დაახლოებით. სახელები შეიძლება არა არდინა სახელი. ატო ამათ თავი ტაისონი. ამას გივი იყოს კაცო ეს. კრისტალბეთ ეროვნული ლიგის პირდაპირ რეპორტაჟი მოწვეული კომენტატორი ლადო ნასრიშვილი, ჩვენი ძმა და მეგობარი უძინართა მზე UFC. აი პირო სადახანი? სერიოზული დაპირისპირება გველოდება. სერიოზული ბიფი აქვს ეთყობა. ეთყობა სერიოზული დაპირისპირება ქონდათ მანამდე სოციალურ ქსელებში. ცოტა ზედმეტებოდე დაიწყო და არ დაელოდა მსაჯ რა კარგი კომბინაცია და მარცხენა ჰუკმა დასვა. ეს დიმა ეს ცოტა აკრძალული ლეთი ხო არ იყო? მე მგონი წაქცევს მოხდა. ეგ შეჩემზე უკეთესი შემოდო. ეს ნამდვილად ბრძოლა წესების გარეშეა და დამაგვირგვინებელი გაძარცვეს გარდა იმისა რომ გათიშეს გაძარცვეს კიდეს თქვენ გინდათ ჩემი ფული თქვენ დედებს და ითხოვს ბონუს გამარჯვებული ითხოვს ბონუს დანავაის მიმართა აგარ გაგზება ეს არ თმას მე მომთავრე აპკიკები ფექსი შედი რაოდენობებია ბიჭო ხათაჩორის ყველაზე აი ხო ბევრი ფილმია რაც ჩხუბებია ფილმში გვეყოფა ალბათ ამას გეუბნიცი აი ადრიანოსის იყო ოფეხები და კიდევ ხიქები წავიდა დათო რა დადგმულია ეს მეძი ამას რა ქვია სოკეკიკი დიმარი სოკეტი ჩათეკი და მანქანაში და გაძი დაკედა ხათაჩორის ხო რაღაც ამბობთ კამერას აგრილებს სუბერას ბიჭო ხო საგიჟეთია გეუბნები ფილმებში ხო ჩხუბების მე დაგვინახა ფილმებში მაგრამ ერთ-ერთი ყველაზე რეალისტური ჩხუბი რაც მე მინახავს ფილმებში იყო უძინართა მზეში და მარტო უძინართა მზეში კი არა ხათაჩორის ბეღურების გადაფრენა თუ ნახი როგორ არა მაგ უჯიკა ეთქო ბაბულოვანი თვითონაც მაგარი მოჩხო ის ესმოდა საქმე და გამიგია მაგორივე ფილმში როგორი ნატურალური ჩხუბია ეს ჩხუბი მაგას ვამბობ ხო ეს იყო ყველაზე მეტად და მახსოვს ისიც რა და ბაბულოვანის არის ესეც და ისიც რა კატეგორია კარგად არის რა ო რა კარგი რა მაგარი ნატურალური ჩხუბია ბიჭო ხო რა ეხლა მას კარგი ვაჩვენებთ და კაიფო იქნება ჯიგარი ხარ ლადო წარმატებები დიდი მადლობა რომ მოხედი ჩვენ აქ გამიხარდა რომ ისევ გნახეთ არა და ლადოს გვერდი გამოიწერეთ სანამ ის ჯუჯუცუში ვარჯიში და საინტერესო იქნება ხათაჩორის თან ის რუბრიკა მაქვს შეგიძლიათ კითხვები მომწეროთ ცალკე ვიდეოს უთმობ მე მაყურებლის კითხვებს და რა ვიცი იმეკობროს YouTube-ზე და ჩვენ მე ლაივებს რო დავიწყებთ ერთხელ ლადოსთან ერთად აი ძალიან მაგარი ლაივს გლიჯავთ რა დროში დავემთხია ავემთხევი მოვძებნით რა წარმატებები ძმაო შენ კენას წარმატებები მე მაგრამ მიყვარს მაგრამ გულშემატკივრობ ამ პროექტს ძმაო მართლა როდის დავა ეს ეთერში პარასკევში იქნება ხო და ხვალ
შაბათს. ანუ პარასკევიდან ხვალ, შაბათს გელოდებით რკინაზე. აი აქ თქვი. თქვი თავიდან ხალხმა. გელოდებით ხვალ, შაბათს სპორტის სასახლეში რკინა 3 იწყება. აი მაგარი არის. შევერკინოთ ფეოლა. აი ეს პატრონს. წავედით ხალხო, მადლობა რომ გიყურებთ, გამოიწერეთ ჩვენი არხი, დაგვილაიქეთ და ვიყოთ ერთად და შეუბეროთ. მადლობა თქვენსაც ძალიან. გამოვოთ. აი ხა ესეც დავაკომენტირო?